დღის 12 საათზე და დღეს ჩემი სტუმრები არიან ბლოგერი არჩიბალდ მეკეში, ტრადიციულად ხვდებით ხოლმე და პოლიტეკონომისტი რევას კარანაძე. ძალიან დიდი მადლობა ბატონებო, რომ კვირა დღეს მონახეთ დრო და მოხვედით ჩვენთან და თქვენს და ჩვენს მაყოფილ მსმენელსაც ვილოცავ კვირა ცხოვრებას. რა ვიცი შეგვეციოს ამ დღის მადლი. მადლობა იმისთვის რომ მე და ეს მაყურებლები ხშირად თითხოვენ ხოლმე ჩვენ საერთო ეტენს და ძალიან კარგი. ხო, ხოთაშორის მე არც ჩემი ინიციატივა მე არც ვიცოდი თუ ითხოვდნენ. ძალიან კარგი. მაშინ შეგვიძლია ასე გავაგრძელოთ კიდეც შემდეგში. ესე იგი, როგორ თემა მინდათ მე თქვენ შემოგთავაზოთ? ჩვენ სულ საუბრობთ ხოლმე თქვენთან ერთადაც და ამ ეთერშიც, რომ აი ვთქვათ რა მოხდება უკრაინაში, რუსეთ-უკრაინის ომი როგორ დამთავრდება, ანუ ეს გეოპოლიტიკური დაპირისპირება, რომელიც მიმდინარეობს დღეს მსოფლიოში, როგორ დამთავრდება ისრაელის და ამერიკის შეერთებული შტატების ირანთან დაპირისპირებას, ჩინეთი რას გააკეთებს, თურქეთს როგორი ინტერესები აქვს, მოკლედ ასე შემდეგ და ძალიან ნაკლებ ყურადღებას უთმობს ჩვენი საზოგადოება და სხვადასხვა პოლიტიკური სპექტრის და ანალიტიკური სპექტრიც იმ თვალსაზრისით მოსაზრებების გამოთქმას, თუ ჩვენ როგორ უნდა მოვიქცეთ კი არა ჩვენი მიზანი რა არის? იმიტომ რომ ხა ჩვენ ქცევაზე დიდათ არ არის დამოკიდებული, მაგრამ ის როდესაც იცი საით მიდიხარ, შენ სენეკას აქვს, ხო? თუ არის რომელ ნაპირისკენ გიჭირავს გეზი, ზურგქარი არასდროს არ წაგეშველებაო, იმიტომ რომ უნდა იცოდე, სად მიდიხარ და როგორ უნდა. ხა ამიტომ კი ბატონო, და ამიტომ მე თქვენთან ერთად მინდა ვისაუბრო სწორედ ამ თემაზე. აი თქვენ როგორ ხედავთ, როგორ შეიძლება რა პრობლემები აქვს ამ ეტაპზე საქართველოს როგორც სახელმწიფოს და შემდეგ ამ პრობლემებით როგორ ეწერება იმ საერთო გეოპოლიტიკურ ფონში, რომელიც მიმდინარეობს მსოფლიოში და რა უნდა იყოს ჩვენი მოქმედების აი სტრატეგიული ხაზი და შემდეგ რა თქმა უნდა ტაქტიკაზეც უნდა ვისაუბროთ. მაგათაც აი უკრაინელი ანალიტიკოსები უკვე ამბობენ და ის პივაკიც ყავდა ჩვენ პარასკევით გვაქვს ესეთი ეთერი, ანუ რეგიონული ესენი ყავს ასული წარმომადგენლები, პოლიტოლოგები და ექსპერტები და მან ფაქტობრივად თქვა და ეს ისედაც არის ცნობილი ჩვენ სხვადასხვა წყაროებიდან ვიცით, რომ უკრაინას აღარ აქვს იმედი, რომ 91 წლის საზღვრებთან დაბრუნდება. ესე იგი, იქ ტერიტორიული საკითხი რაღაცნაირად კითხვის ნიშნით გაზეთკო შეგუებულია საზოგადოება ამას. ყოველ შემთხვევაში დე იურე სხვა რო იქნება, დე ფაქტო სხვა რო იქნება, ამას თქვათ აღიარებენ. ჩვენ არანაკლები პრობლემა გვაქვს ტერიტორიული მთლიანობის. მაშინ ჩვენი საკითხი როგორ უნდა გადაწყდეს? რამდენი რეზოლუციაც არ უნდა მიიღოს გაერომ და თქვათ ჩაწეროს თავით ანგარიში სახელმწიფო დეპარტამენტმა ამერიკის შეერთებული შტატების რომ აღიარებს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, ეს იგივეა, რამდენიც არ უნდა თქვათ ხალვა პირში სიტყვას ვერ იგრძნოფო, ხო? ეს რეალურად არაფერზე აისახება. თქვენი აზრით და რომელმაც გნებავთ მან დაიწყოს, თქვენი აზრით რა პრობლემები აქვს საქართველოს როგორც სახელმწიფოს ამჟამად და როგორ შეიძლება ისინი გადაწყდეს? დავიწყო. სწორედ აღნიშნეთ თქვენ რომ აი რა არის ჩვენი მიმართულება, საითკენ მივდივართ, გეზი რა არის, ხო? და თავში ნახსენები იყო და გადაცემის სათაურიც ეს არის, ხო, რეალურად ძირითადად რომ აი ეს გეოპოლიტიკური მოვლენები საქართველოს გარშემო და მასზე გავლენა საქართველოს შესაბამისად საქართველოს მოქმედება რაც უნდა იყოს, ხო? ძალიან სამწუხარო რაღაცა უნდა ვთქვა, რომელიც რა თქმა უნდა პირველ რიგში ეხება საქართველოს ხელისუფლებას, რომ ანუ ნებისმიერ ჩვენი მთავარი გეზი უნდა იყოს ქართველი ხალხის კეთილდღეობა და ქართული სახელმწიფოს მდგრადობა. ქართული სახელმწიფოს ვერანაირ სახელმწიფოებრიობაზე, ვერანაირ გეოპოლიტიკაზე ვერ ვილაპარაკებთ, თუ უბრალოდ მოსახლეობა დარჩა ქვეყანაში ერთი, ანუ დღეს რეალურად დავჭით, ერთი დიდი ქალაქის ზომის მოსახლეობა ვართ. საშუალო, დიდი ქალაქიც არა. საშუალო ზომის ქალაქის მოსახლეობაზე ლაპარაკი, ხო? და მთელი ეს გარშემო გეოპოლიტიკური პერიპეტიები უკვე მსგავსება რას იცით? ნუ თვითონ იმ ქვეყნებში თქვენ რაც ჩამოთვალეთ უკრაინაში და სამწუხაროდ ახლა რამდენადაც თითქოს საქართველოს რაღაც განსხვავებულ მაგალითად არ უნდა მოვიყვანოთ, რომ რაღაცა აი თითქოს რაღაც საქართველოს არ არის ჩართული ამ გლობალურ რაღაცა სამხედრო დაპირისპირებებში, ინარჩუნებს მშვიდობას, სტაბილურობას, ასე შემდეგ, ხო, თქვა ხელისუფლების და ინარჩუნებს. არა, ხო, მაგრამ ნახეთ საქმე რა შეიძლება. რაღაც ტიპის ახალი ტიპის შუა საუკუნეებზე არის ლაპარაკი. იმიტომ რომ მშვიდობა და კეთილდღეობა ვისთვის? თავრობისთვის? მართველი აი მეფისთვის, ანუ თუ ხალხი გაქრა, კატასტროფული მაჩვენებლები გვაქვს ემიგრაცია. დასაცავიც რა რჩება, ხო? აი გეზი საითკენ გვაქვს, ხო? ბოდიშ, აი ომსაც დაუკავშირებ რა. ხო, გეზი საითკენ გვაქვს. ერთად მთლიანობის აღდგენაზე რომ ლაპარაკობთ, ვინ უნდა დასახლდეს იმ ტერიტორიებზე? აი მაგალითად ახლა ემირატები არის გახვეული ომის ქარცეცხლში, ხო?
და სხვა შორის ჩვენი ხელისუფლება აქტიურად თანამშრომლობს ემირატების მთავრობასთან, ეროვნული ბანკის დონეზე თუ მთავრობის დონეზე თუ ასე შემდეგ, ხო? აი, ძალიან რაღაცა ნათელ სურათს ქმნის. ემირატი კიდე ცოტა სხვა მოვლენაა, იმიტომ რომ თქვა ამ ბუნებრივი რესურსების წყალობით თუ რაღაცა ის საკუთარ ემირატების მთლიანი მოსახლეობის 10% არის მარტო ემირატების მოქალაქე. დანარჩენი არის თავიდან ბოლომდე ემიგრანტი 90% და რეზიდენტი. აი რაღაც თითქოს ამ მოდელისკენ მიყავს საქართველოს ხელისუფლება ისე უხეშად რო თქვა ხო დუბაიზაცია და სინგაპურიზაცია სხვა სიმბოლურად სინგაპურიზაცია სიმბოლურად აუხსნით მე კარგად რეზი კიდევ უფრო კარგად სიმბოლურად კი ის არის თუმცა დუბაიში აი ძალიან დიდი უფლებები აქვს განსხვავებული სიმბოლოები მონობარი დუბაიში დაკანონებული არის ერთ-ერთი ქვეყანა სადაც მონოპოლი გამორჩევა მე რეზი გაგრძელებს ეს არ ქრო შესავალით გავაკეთო რა რომ ანუ ვერანაირ გეოპოლიტიკაზე, ვერანაირ ტერიტორიულ მთლიანობაზე, ვერანაირ გეზზე ვერ ვილაპარაკებთ, თუ ამ გეზში არ შევიყვანეთ ქართველი ხალხი და ქართველ ხალხი დღეს არის უკიდურეს მდგომარეობაში. საბანკო პროცენტები, წამლის ფასი, პროდუქტის ფასები, არ არსებობს საცხოვრებელი ხელფასის პოლიტიკა, მთავრობა ნებისმიერი, აი, სადღაც რო წამოყოფს თავს რამე შრომით უფლებებზე გაფიცვა თლიანის ის კი არა რომ წაყრუების რეჟიმიც ხო დანაშაული იქნებოდა მთელი სამინისტროებია მობილიზებული ძალოვანი სტრუქტურებიდან დაწყებული ჯანდაცვის სამინისტროდან გაგზავნილ რომ ჩაქოლონ დაშალონ დაიჭირონ ჭიათურლების შემთხვევაში სოკარში მაგალითად საქართველოს რო არა აქვს სოკარი არის აზერბაიჯანის სახელმწიფო ნავთობ კომპანია აზერბაიჯანის სახელმწიფო ნავთობ კომპანია საქართველოს გასაგებია რომ მომპოვებელი ქვეყანაა ხო აწვდის ნავთობს საცალო ბიზნესშიც თვითონ არის თვითონ ბენზინგასამართის სადგურების თვითონ აქვს გაზის მიმწოდებელიც ის არის და სოკარის თანამშრომლობა გაფიცვა რომ დაიწყეს ბათუმში გაფიცვამდეც ვერ მივიდნენ მეორე დღესვე შსს მივარდა და აბა დაიშალეთ ეხა აქვე ვიტყვი სოკარი იღე არა აქვე ვიტყვი ამას იმაში და აუცილებლად დამთავრდა და დრო გვაქვს ჩვენ სოკარი გარდა ჩვენ ხო გვეკუთვნის ამ საერთაშორისო მილსადენებიდან უფასო და შეღავათიან ფასად ესენი სოკარში მიდის და სოკარი ანაწილებს მეცაც გეტყვი მაგას ეგ ბაქო თბილისი ჯეიჰანი მოკლედ ვიტყვი რადგან აი გეოპოლიტიკა ბაქო თბილისი ჯეიჰანი არის ზოგადად აშენებული ისრაელისთვის თლიანი ისრაელის შიდა ნავთობ პროდუქტის მოხმარება არის ცოტა ახლოს ხო 40%-დან 46%-მდე ისრაელის შიდა ნავთობ მოხმარება არის ბაქო თბილისი ჯეიჰანიდან აი ეს არ ვიცოდი 46%-მდე და თურქეთის ორ პირობა ამაზე მოკლედ ვიტყვი რა რომ ბრო გამოდგება ხოლმე ერდოღანი და რომ ბაქი ბუქობს და მოგისმენიათ ალბათ ბევრს ეს მისი გამოსვლები ხო ეს არის ცარიელი სიცრუე იმიტომ რომ ერდოღანი დგას თურქეთში კონსერვატიულ ამომრჩეველზე ნუ ეხლა თურქეთში ლიბერალისტი და კონსერვატორი ყველა ანტიისრაელია 90% მაგრამ განსაკუთრებით ეყნობა კონსერვატიულ ძალებს იმათ გასაგონად ხდება ეს ბაქი ბუქა გამოსვლები თორემ მაგალითად ბოლო გამოსვლა იყო რაღაცა სამხედრო ინტერვენციას განვიხილავთო თუ რაღაც რაც უნდა სამხედრო ინტერვენცია გადაკეტოს ბაქო თბილისი ჯეიჰანი და დამთავრდა შენი ისრაელი 46% არის ნავთობის მოხმარება ხო მარშრუტი ვთქვათ როგორი მიდის მარშრუტი ჩადის თურქეთში და თურქეთი აწვდის თურქეთი აწვდის და ემბარგო დაადო რაღაც რიგ პროდუქტებზე მაგრამ არა ნავთობ პროდუქტებზე ნიღაც არსებითია იმის ხო აი რისით მინდა რა რომ დაუკავშიროთ რა ეს თუ არ დავინახეთ გეოპოლიტიკური პროცესი შიდა პოლიტიკის პერსპექტივით უბრალოდ დავამთავრებთ ეგეთ სურათს რომ რაღაც არსებული მოსახლეობის დღეს რა მოსახლეობას ყავს მთავრობა ბიზნეს ელიტა და მაქსიმუმ გაწია გამოწვე მას +7% იბრძვის მშვიდობისთვის ომისთვის რაღაც საერთოდ რამისთვის დანარჩენი მოსახლეობა არის გათიშული საერთოდ ყველაფრიდან არა მისთვის უკვე აღარანაირი მნიშვნელობა არ აქვს არც ამ გეზ არც იქ რა ხდება არც აქ რა ხდება იმიტომ რომ აქ ხდება ჯოჯოხეთი რა აი სუვერენიტეტზე ვლაპარაკობთ ხო რა სუვერენიტეტზე არის ლაპარაკი როცა სოფლიო ბანკის და სავალუტო ფონდის წერტილმძიმეთი ასრულებენ ყველაფერს რუსთავიორი და იმედის საინფორმაციო გამოშვებები იწყება სავალუტო ფონდის რეპორტების აშფანდურით გამოცხადებით ხო რომ
და მე კიდე ნერგავენ ამას ხალხში, რომ აი რა ვქნათ, როგორ დავუპირისპირდეთ სოფლიო ბანკს, ამხელა მონსტრო. ბოდიში უკაცრავად, აფრიკული ქვეყნები ახერხებენ სოფლიო ბანკთან დაპირისპირებას და საერთაშორისო სავალუტო ფონდთან და ბევრი მათგანი წარმატებით. უბრალოდ სურვილი და პოლიტიკური ნება უნდა იყოს. როცა ვლაპარაკობთ, აი ხა პრინციპს მინდა დავკავშირო, როცა ვლაპარაკობთ ტერიტორიულ მთლიანობაზე, ხო? ტერიტორიულ მთლიანობაზე ხო ვლაპარაკობთ, ჩვენ ყოველთვის ვლაპარაკობთ მშვიდობიანი გზით, ხო? მშვიდობიანი გზა საკუთარ თავში მოიაზრებს იმასაც, ხო, რომ აფხაზეთის თუ ცხინვალის ტერიტორიაზე მცხოვრები ადამიანების მინიმუმ 50% მაინც უნდა დაარწმუნო, გასაგებია რომ ჯერ ტრავმებს უნდა უმკურნალო. რას ხედავს ის ხალხი საქართველოში? ხო ამათთან რატომ უნდა გინდოდეს მეც? რას ხედავს საქართველოში? დევნილებს საცხოვრებელი სახლიდან ყრიან. სხვათა შორის მე არა, მაგაზე ვერ დაგეთანხმები. არჩიბალდო დევნილებს ყრიან საცხოვრებელი. მე სხვათა შორის ეს მარტო ხელისუფლებაზე არ ვლაპარაკობ, ზოგადად. მე მესმის, ხო? ანუ ახლა ნამდვილად აძლევენ ბინებს დევნილებს და სხვათა შორის 3-3 და 4-4 ბინაც აქვს და აი მაგალითად აფხაზეთის მიმართულები დე-ფაქტო ჩათვალეთ რომ საზღვარი გახსნილია. იქიდან მოწა. ზუგდიდში ცხოვრობ. აი მოდი სოხუმელი ზუგდიდში. და რას ხედავს? ერთ რესტავრირებულ ქუჩას ცენტრში დაცლილ სამეგრელოს გაქცეულს ემიგრაციაში სავალალო შრომით პირობებში და ამას შენ აწოდებ როგორც რომ მე ვარ წარმატებული ქვეყანა და შენ ხარ დე-ფაქტო დე-იურე რაღაცა ხო განსხვავებას რაღაცა უნდა დავიცვათ აი აუცილებლად ვერანაირი ქართველი დემოგრაფია, ანუ ეკონომიკა, სუვერენული ეკონომიკა, ეროვნული ეკონომიკა და სოციალური პოლიტიკის გარეშე ყველანაირი გეოპოლიტიკური საუბარი ემსგავსება უბრალოდ რომ მოსახლეობის 2% იღებს რაღაცა ბრძოლაშია ჩართული და ვერ გავიგეთ რა ბრძოლაში არიან ჩართული. და აი მსოფლიო ბანკი და აი ეს არის ხო მასალა დამოკლეს מחვილებით არის დამოუკიდებლობის პირველივე დღეებიდან ხო ჯერ იყო რაღაცა ღმერთის შემდეგ პირველი ადამიანები იყვნენ ესენი მოკლედ ეს საერთაშორისო სავალუტო ორგანიზაციები და მართლაც არის თუ არა შესაძლებელი წინააღმდეგობისგან იყო თუ არა იმ თავითვე შესაძლებელი ან ეხლა არის თუ არა შესაძლებელი რა საშუალებები და რა ზიანის და რა ხერის მოტანა შეუძლია ამას აი ამაზე ვისაუბრებთ. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და ძალიან მიხარია მე და არჩიბალდი რომ როგორც იქნა ერთად მოხვდით რომელიმე ეთერში. შემდეგ კვირასაც მივესალმებით თქვენს მაყურებელს და პირველ რიგში დავიწყებ იმით რომ არ შემიძლია არ დავეთანხმო იმ ნარატივებს, იმ სათქმელს, რაც ახლა არჩიბალდმა გააჟღერა. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ხელისუფლება მიუხედავად იმისა, რომ დაიწყო საუბარი სუვერენულობაზე, რასაც მე აბსოლუტურად მივესალმები, ეწინააღმდეგება მის ქმედებებს. იქიდან გამომდინარე, რომ სუვერენულობა არ არის მხოლოდ გაცხადებები და არ არის მხოლოდ პოლიტიკური გაბრძოლება, მაგალითად ევროკავშირთან. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი კოლონიური მდგომარეობა, რომელიც დღევანდელ დღეს არის ეს არის გამპირობებული იმ სოციოეკონომიკური პოლიტიკიდან, რომელიც ქალბატონო ნინო თქვენ ახსენეთ, რომ ჩვენ ისინი მივიღეთ ღმერთებივით, ასე ვთქვათ 90-იან წლებში. ჩვენ 90-იან წლებიდან ვატარებთ ისეთ რეფორმებს, რომლებმაც ჩვენი ქვეყანა მიიყვანა უმძიმე სოციოეკონომიკურ პრობლემებამდე და მიიყვანა დემოგრაფიულ კრიზისამდე. მოლდოვაში 31%-ით შემცირდა SSRK-ს დაშლის შემდეგ მოსახლეობა, საქართველოში 30%-ით. საქართველო და მოლდოვა არიან მოწინავე ქვეყნები პოსტსაბჭოთა სივრცეში მოსახლეობის დაკარგვით. მოსახლეობის დაკარგვა იყო ერთის მხრივ როგორც სოციოეკონომიკური სისტემის ჩამოსვლის ალტერნატივების გარეშე, ასევე ეგრეთ წოდებული შოკური თერაპიისა, რამაც გამოიწვია ყველაფრის პრივატიზება და გამოიწვია ქაოსი, დერეგულირიზაცია. ჩვენ დავკარგეთ ინდუსტრია, ჩვენ დავკარგეთ ბაზრები და აქედან გამომდინარე ჩვენ ასევე დავკარგეთ დიდი რაოდენობით პროფესიული კადრი. ჩვენ მაგალითად პრემიერ-მინისტრი იმ დღეს გამოვიდა და თქვა, რომ განათლების რეფორმა, უბრალოდ ერთ რამეს გააჩვენებთ, თვითონ ოპოზიციას არ აქვს უნარი რეალურად თავრობას შინაარსობრივად შეეწინააღმდეგოს. თავრობას შინაარსობრივად შეეწინააღმდეგოს. ეხლა გეტყვით რატომ? პრემიერ-მინისტრი გამოვიდა და თქვა, რომ არის სერიოზული კრიზისი, მაგალითად იმ საჭირო პროფესიებში და არის გარღვევა. მაგალითად, ჯანდაცვის სფეროში, საექნო სფეროში 977 ადგილი არის გამოცხადებული და მხოლოდ 46 ადამიანი აბარებს ამ პროფესიაზე. თუმცა ოპოზიციიდან არავის არ გაახსენდა, რომ იმის მაგერ თუ ისტერიულად იქ სცენები დაედგა და ევროკავშირის დროშები ეფრიალად შიგნით შესულიყვნენ და არ ეკითხათ, რატო აბარებს 46 ადამიანი ამ პროფესიაზე. იქნებ იმიტომ ხوار, რომ ჯანდაცვის პრივატიზაციით, ექნების სახელფასო და შრომითი პრობლემების გამო
ქვეყნების დიდი რაოდენობა ტოვებს როგორც პროფესიას, ისე ქვეყანას და მიდის იაფმუშახელად იმ ევროპაში, რომელსაც 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში მთავრობა და ოპოზიცია ერთმანეთს ეჯიბრებოდა საჯაროდ, მოდი მე დაგასაქმებ უცხოეთში და არა მოდიმო. ეს ჩემის აზრით არის ქვეყნის ყველაზე დიდი პრობლემა, რადგან ქვეყნის მთავარი პრიორიტეტი უნდა იყოს არა მხოლოდ სუვერენულობის დაცვა, მაგრამ სუვერენულობა შენ ვერ დაიცავ თუ შენ მოსახლეობის კეთილდღეობას არ შექმნი. სამწუხაროდ არც ერთ ჩვენ პოლიტიკურ ძალას დღევანდელ დღეს არ აქვს ხედვა ან გეგმა საერთოდ როგორ განავითაროს ქვეყანა სოციოეკონომიკურად. ამ ყველაფრიდან გამომდინარე 3.6-ჯერ ნაკლები ექთანი ყავს დღევანდელ დღეს ქვეყანაში, ვიდრე ყავდა 1990 წელს. ჩვენ ნაცვლად იმისა, რომ წინ წავსულიყავით, იდეაში ეს იყო, რომ აი საბჭოთა კავშირი დაინგრევა და ჩვენ წავალთ, თითქმის ყველა სფეროში არის უკან დახევა. გამომდინარე იქიდან, რომ ის რეფორმები, რომელიც ჩვენ გავატარეთ, ჩვენ გაგვხდა ამ რეფორმებმა დასავლეთზე უფრო მეტად დამოკიდებული. ნუ რეალურად დასავლეთზე არა, ჩვენს მეზობლებზე, თურქეთზე და რუსეთზე. იქიდან გამომდინარე, ჩვენ ვართ თავიდან ბოლომდე ვართ დამოკიდებული თურქეთზე სოფლის მეურნეობით და თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, რომელიც შევარდნაძის დროიდან იწყება და სააკაშვილმა გააძლია და ამათმა დატოვეს, მოსპო ჩვენი სოფლის მეურნეობა, კონკურენტუნარიანობა. ამასთან ერთად ეს მაგალითად რომ კაპიტალისტები უნდა ვიყოთ და რამე სოციალური საკითხზე თუ ოდნავ მაინც რაღაც რეგულაცია იქნება, რომ ეს სოციალისტური და არშელ პაპზე უფრო კათოლიკებს დავემსგავსეთ ჩვენ და გავატარეთ ისეთი რეფორმები, რამაც მოგვიყვანა ამ შედეგებამდე. ჩვენ დღეს რუსეთს რატო ვერ უწესებთ სანქციებს, ხო? რატო ვერ უერთდებით დასავლეთის როგ? იმიტომ რომ სწორედაც რომ იმ ევროკავშირის, იმ დასავლეთის დახმარებით მათ მიერ თავს მოხვეული ეკონომიკური პოლიტიკის გამო დღეს უფრო მეტად ვართ რუსეთზე დამოკიდებული ჩვენ. ეს არის მართლა ტრაგედია, რომ ჩვენ ქვეყანაში ვერაფერს ვერ ვაწარმოებთ და თავიდან ბოლომდე ვართ გადასული მომსახურების ეკონომიკაზე. ტურიზმით ქვეყნები არ ვითარდება. ხალბატონო ნინო, შეუძლებელი არის რომ ჩვენ ეკონომიკაში ვისაუბროთ ისე, რომ მხოლოდ და მხოლოდ ინვესტიციები მოდიოდეს ქვეყანაში იაფი მუშა ხელისთვის და უფრო მეტი მოგება გადიოდეს ამ ქვეყნიდან. ჩვენ კარგავთ კვალიფიციურ კადრს. მაგალითად, GPE-ში უამრავი ცოდნა მქონდა, საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში უამრავი ცოდნა არსებობდა, უამრავი ფაკულტეტი არსებობდა, რომელიც იკარგება. ტრადიცია ჩვენ მე მახსოვს, როდესაც ჩვენ მქონდა ინსტიტუტი, რომელიც აკონტროლებდა შრომის უსაფრთხოებას მთელ საბჭოთა კავშირში. იყო 300-მდე პროფესიული დაავადება. სააკაშვილმა ეს ჩამოიყვანა 2-მდე. და ეს ქალებს, როდესაც შევხვდი ლაბორანტებს, მათ გითხრეს, რომ 1995 წელს USAID რო ჩამოვიდაო, ნემსის გაკეთებას გვასწავლიდაო ჩვენო. როგორ გავკეთებინ ნემსს? ჩემი მეგობარი, რომელიც ჩემთან ერთად იყო გერმანიაში და იქ მუშაობდა ერთ პერიოდი, როდესაც გაიგეს, რომ ის ფორტეპიანოზე უკრავდა, გაუკვირდათ, რომ თქვენ ქვეყანაში ფორტეპიანოზე დაკვრა შეუძლიათო და ხო, და განვითარებადი ხარ, განვითარებადი ქვეყანა იქიდან ჩვენ მუდმივად ვიქნებით განვითარებადი ქვეყანა თუ ამ ბენდუქიძის უსტურ პოლიტიკას გავაგრძელებთ, რომ ჩვენთან დერეგულირება არის მთავარი. აი, არჩიბალმა ძალიან სწორედ ჩამოყალიბა ერთი ბენდუქიძის როცა ვახსენებთ, გულისხმობ ქართულ ოცნებასაც, იმიტომ რომ არაფერი შეუცვლიათ. აი ეს მაინტერესებს მე ამ დავამთავრებ შეიძლება. უბრალოდ განსხვავება რა არის ბენდუქიძესა? ანუ რაღაცები არის ხა განსხვავება ყოველ შემთხვევაში სასწრაფო მაინც აღარ არის ფასიანი, რომელიც მე მაგალითად ძალიან დამჭირდა რამდენიმე ჯერ. რაც შეეხება თვითონ ამ მოცემულობას და საოპერაციო ისიც და მან სხვათაშორის დიდი მაფიაც არის. დიდი მაფიაც არის, რა თქმა უნდა, ჯანდაცვაზე ჩვენ შეგვიძლია ცალკე გადაცემა გავაკეთოთ ჯანდაცვის საკითხებზე, მაგრამ თვითონ რაც შეეხება ამ მოცემულობას, გეოპოლიტიკური მოცემულობა საქართველოში აუცილებელია რომ იყოს შვიდობიანი. ჩვენ უნდა ვითანამშრომლოთ ჩვენს ყველა მეზობელთან, განსაკუთრებით სამხრეთ კავკასიასთან, როგორც არის სომხეთი და აზერბაიჯანი და მე მივესალმები რომ სომხეთში და აზერბაიჯანში როგორც იქნა მათთან ეს რაღაც კონფლიქტის ნელ-ნელა განეიტრალება ხდება, მაგრამ ეს უნდა გამოვიყენოთ საჩვენოდ. იქიდან გამომდინარე, რომ სამწუხაროდ საქართველოში ჩვენ შევდივართ ისეთ ალიანსებში, რომელიც არის მონგებიანი მხოლოდ ცალმხრივად და საქართველოში მოსახლეობის უმრავლესობა არ რჩება მოგებული. მაგალითად, ევროკავშირთან დადებული თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებით რა მივიღეთ მოგება. პირიქით, ევროკავშირიდან შემოვიდა იაფი შაქარი და 2017 წელს აგარის ქარხანა დაიკეტა. შაქრის წარმოებული. და ჩვენ ვაწვდით ენერგომატარებლებს ევროკავშირში და ტარიფით. და ამასთან ერთად თუ გვინდა ჩვენ ვიყოთ დერეფანი, ეს დერეფანი ჩვენ ჭკვიანურთან გამოვიყენოთ და მაგალითად ჩვენ უნდა გამოვიყენოთ
ჩინეთისა და ევროპის ურთიერთობა, მაგრამ ამ ყველაფერთან ერთად უნდა მქონდეს განვითარების ხედვა, რომ აი არჩიბალმა რაც თქვა, რომ ეს მოგება კი უნდა წავიდეს ვიღაც ბიზნესმენებში და უნდა დარჩეს ბიზნესმენებში. მაგალითად, კლინიკის მეპატრონეები, რომლებიც ისხდნენ პარლამენტში 2019 წელს ექნების გამოსვლის დროს დაბლოკეს კანონი, რითაც ექნების ხელფასი გაიზრდებოდა. თქვენ იცით, რომ ექნების ხელფასი ზოგიერთ რეგიონში 144 ლარი იყო სრულიად დატვირთვაზე და სანამ მე ჩვენი პროფკავშირის და მაგალითად დიდი მადლობა ნონა ზანდარაშვილს ეკთან ჩემი პროფკავშირის სოლიდარობის ქსელის წარმომადგენელმა არ იბრძოლეს 650 ლარამდე ავიდა. მარტო ერთ სფეროში არის ხელფასი გაზრდილი და ისიც ბრძოლით. ცალკე პეტრიაშვილის პროფკავშირი გვებრძოდა, ცალკე მთავრობასთან იყო ჭიდილი, ცალკე კერძო სექტორი გვებრძოდა. 144 ლარად როგორ წარმოგიდგენიათ ადამიანმა თავი გაიტანოს, ხო? ხელფასი მინიმალური იცით რამდენია საქართველოში 1999 წლის შემდეგ? 20 ლარი. და პრობლემა ერთ რაღაცასაც ვიტყვი, საერთოდ ხელფასის გამოთვლა ჩვენს ქვეყანაში არის პრობლემური. და ეს რჩება სწორედაც რომ აი იმ მსოფლიოს ბანკისა და სავალუტო ფონდის ეგრეთ წოდებული განვითარების ქვეყნების რეჟიმიდან ანგარიშდება ეგრეთ წოდებული რა საარსებო მინიმუმი რომ თვიდან თვემდე ფიზიოლოგიურად თავი გაიტანო რაც დაახლოებით 250-დან 300 ლარამდე რაც შეუძლებელია მაკარონი და ზეთითაც თავი გაიტანო მით უმეტეს ინფლაციის ფონზე და არ დაგვავიწყდეს რომ შევაჭრების კოეფიციენტი ანგარიშდება ანუ თითქოს ბაზარში მიდიხარ და შევაჭრება ხდება რაც დღევანდელ დღეს ეს რა თქმა უნდა ფეხმოჭმულია და პრობლემა რა არის რომ გამოდიან და გვესაუბრებიან კიდე საშუალო ხელფასზე და 1300 ლარი. საშუალო ხელფასი როგორ ანგარიშდება? მაგალითად 4 ადამიანს აქვს მილიონი ლარი და 500 კაცს აქვს 200 ლარი. საშუალო სტორემ. აქედან გამოდიან მედიანური ხელფასია, სწორედ მედიანური ხელფასი საქართველოს 700-დან 900 ლარამდე მერყეობს და ჯანდაცვაში 600 ლარია. მაგალითად ჯანდაცვაში რო გაიზარდა ხელფასი, ანუ მინიმალური ხელფასი ექნებისთვის 650 ლარი, კლინიკებმა 650 ლარზე ამუშავებენ. ეს მინიმუმი უნდა იყოს და არა სტანდარტი, მაგრამ კლინიკები ამას ამუშავებენ. მაგალითად ის რო კოვიდის დროს დახმარებები რო წავიდა მილიარდები და მილიონები რო წავიდა კლინიკებში 86 მილიონი არის გარღვევა. იმიტომ რომ კლინიკების დირექტორებს არ ამოწმებდნენ რომ ეს ხელფასი მისულიყო ექნებამდე და ექიმებამდე. და ზოგიერთი კლინიკის მფლობელები ახალი მერსედესებით დადიოდნენ ნაცვლად იმისა რომ მთავრობა აცხადება რომ 1600-1400 ლარი უნდა ყოფილიყო ექნების ხელფასი 400-დან 800 ლარამდე უხდიდნენ ამ ხელფასებს. და ამოცემულობაში როდესაც მედიანური ხელფასი გვიჩვენებს უმეტრიალობას, როდესაც 20 ლარია თვიური მინიმალური ხელფასი და საარსებო მინიმუმზე ლაპარაკი, ეს პრობლემას უფრო მოწყვლადი ვართ ჩვენ. და საბოლოო ჯამში ამ შვიდობით და სუვერენულობით სარგებლობენ მხოლოდ დიდრები დღევანდელ დღეს. მშრომელი ადამიანების უმრავლესობა მოწყვლადი ამ ქვეყნიდან მიდის და მე უფრო მარტივი არის რომ მშრომელი ადამიანები აჯანყდნენ რამე რო იყოს და სხვები ამას გამოიყენებენ და ეს თავისთავად უსაფრთხოების პრობლემაც არის გესმით და სამწუხაროდ ეს ბევრს არ ესმის. და აქედან გამომდინარე აუცილებელი ხელფასების აწევა ადგილობრივი ინდუსტრიის გაუმჯობესება საარსებო მინიმუმიდან საცხოვრებელ ხელფასზე ფიქრი. რა არის საცხოვრებელი ხელფასი? მინიმალური ხელფასი რაც საჭიროა ცხოვრებისთვის. არა მარტო ჭამისთვის, იცით რა ერთს ამას ავხსნით. საარსებო მინიმუმში 250 ლარი ვავიღოთ ფაქტობრივად, ხო? 70 ლარი, 70% ჭამაზე არის, კალათაში განაწილე 30 ყველა ხარჯი, ჯანდაცვა. ზუსტად ეს რო შევატრიალოთ, დაახლოებით 800 ლარამდე არის, მაგრამ საცხოვრებელი ხელფასი უკვე ცხოვრებისთვის არის, ხო? დასვენება ჩემოდის მინიმალური რაღაც რაც ადამიანს ჭირდება, დაახლოებით 2000 ლარის გარშემო მერყევს. აი ეს არის ჩვენი მთავარი გამოწვევების პრობლემა. ოპოზიცია სინამდვილეში ყავს ლიბერალური, რომელიც თავიდან მომდა ემსახურება დასავლეთის კოლონიალური ინტერესებს ღიად და ამბობს, რომ ჩვენ იქ უნდა შევარდეთ, აქ უნდა შევარდეთ. მთავრობა მიხვდა, რომ ხალხის მხარდაჭერა რო გქონდეს ამ სიგიჟეებში არ უნდა შევარდეს და საუბრობს სუვერენულობაზე, თუმცა ეს სუვერენულობა რატომღაც არ გამოიხატება მათ ქმედებებში და მხოლოდ შვიდობით, მაგრამ შვიდობის შენარჩუნება ამგვარი პოლიტიკით მხოლოდ დროებითია და უფრო მეტ საშიშროებას ქმნის, იმიტომ რომ ეს უბრალოდ აკავებს იმ პროტესტს, რაც არსებობს ჩვენში, იმიტომ რომ ფასების კომისიაც, რომელიც დაგვპირდნენ, სამწუხაროდ მე ვერ ხედავ დღემდე შედეგს. აპრილისთვის იქნება. სად არის ფასები და ფასების კომისიაში უკაცრავად და მარტო ბიზნესმენებს რატო ასაუბრებ, ალაპარაკებს, სად არის მშრომელები? ბიზნესები რო ხსნიან 4-დან 5 იმამდე რო ხსნიან, 4-5 მაღაზიას რო ხსნიან ყოველთვე უბნებში და 4-5 კაცის ნაცვლად ერთ ადამიანს რო ასაქმებენ ხოლმე, რომელიც მოლარეც არის, დამლაგებელიც არის, კონსულტანტიც. არღვეულია სრულად შრომის. სრულად. სად არის შრომის ინსპექცია ამასთან დაკავშირებით? გესმით, აი ესეთ ჩავარდნებზეა უკვე საუბარი, სადაც შინაარსში უნდა შევიდეთ ჩვენ. კი ბატონო. ეს დავამატებ, შეიძლება რეზიმ რაღაც ერთი თქვა რომ მნიშვნელოვანი რაღაცა და ამას დავამატებ.
რა. როცა ვლაპარაკობთ მშვიდობაზე, მშვიდობა ეყრდნობა ხალხს, ხო? ანუ ხალხს უნდა უნდოდეს, ხო, ეს მშვიდობა, ხო? და ხალხი უნდა იყოს ამას. როცა შენ ასეთ კატასტროფულ მდგომარეობაში ყავს სოციალურ-ეკონომიკურად ჩაგდებული საკუთარი მოსახლეობა, ხელისუფლებას გულისხმობ რა. შენი ხალხი არის მოწყვლადი ნებისმიერი გარედან შემოსული. წარმოგიდგენიათ, რომ ირანმა, რომელმაც აი რეგიონალურ კონტექსტს დაუკავშიროთ რა, ირანმა, რომელსაც 8 წლიანი ომი ჰქონდა ამერიკის მხარდაჭერილ სადამ ჰუსეინთან 8 წლიანი ომი და ისლამური რევოლუციიდან დღემდე ძალიან თვალნათელია, რომ ამერიკის შეერთებული შტატები მას ებრძვის. საერთოდ დღემდე არც აღიარებს ამერიკის შეერთებული შტატები ირანის ისლამურ რესპუბლიკას. საელჩო ამერიკის ყოფილი საელჩო მუზეუმად არის გადაქცეული ოკუპაციის წამების მუზეუმად თეირანში და ასე შემდეგ, ხო? ამის ფონზეც კი აი ამ ყველაფრის ფონზეც კი ირანის მოსახლეობის კი პატარა პროცენტმა, მაგრამ რაღაც პროცენტმა მაინც დაიჯერა, რომ მისი ნომერ პირველი მტერი შეიძლება მისი მხსნელი იყოს. აი ასეთ მოწყვლად საზოგადოებას ქმნის საქართველოს ხელისუფლება, რომელიც გინდა ამერიკელისას დაიჯერებს, გინდა ევროპელისას, გინდა რუსისას და გინდა ნებისმიერი სხვისას. ზუსტად, ხო? ანუ საზოგადოება არის ისეთი მოწყვლადი, რომ სისტემა თან ჩანს ძალიან ისე ჩაბეტონებული, ანუ სისტემაში გულისხმობ ხელისუფლებასაც და ოპოზიციასაც. რა ხალხი უყურებს ესეთ რაღაცას. რომ არსებობს ხელისუფლება, რომელიც ამ პოლიტიკას ატარებს, ამ კაცრად ლიბერალური ეკონომიკა, არსებობს ოპოზიცია, რომელიც ზუსტად იგივე იდეოლოგიურ პლატფორმაზე დგას, ან უბრალოდ შეიძლება ამასაც არ უყურებს და უბრალოდ ხედავს, რომ ერთი შეკრული სისტემა და უკვე ვეღარანაირ გამოსავალს ვერ ხედავს, რომ საერთოდ აი ესენი ვინ შეიძლება შეარყიოს. და ამ დროს მოწყვლადი საზოგადოება ეძებს დახმარებას გარეთ. და გარედან ძალიან ბევრი ცუდი ძალა არის ჩასაფრებული. და ამიტომ გასმაგებული, როცა რაღაცა სახელმწიფო ტელევიზიებზე სიუჟეტები კეთდება, რომ აი ხა იქ რაღაცა აკერმანის ტრეინინგი და ეხა კიდევ ვიღაც ახალი იმის ტრეინინგი და ეიჯები ამას ეს სულ იქნება. შენ მანამდე სანამ ქვეყანაში ქართველ ადამიანს სიამაყეს არ გაუჩენ, რომ ხელი არ კონდეს გაწვდენილი იმაზე და უკაცრავად და როგორ თქვა ნერწმუდებული არ უყურებდეს, რომ საფრანგეთში რა კაი საავადმყოფოა და იტალიაში წამალი უფრო იაფიღებს ვიდრე საქართველოში და შვედეთში რა კარგი აფთიაქია და იმას სულ განწირული ხარ ამ რყევებისთვის და რასაც ეხა მე უყურებ ძალიან სამწუხაროდ რა აქ მიდის რაღაცა დუბაის მოდელით განვითარება რომ ემიგრაციაში ანუ რაღაც მადლობა უნდა მოვიხადოთ რომ ანუ ეკონომიკური მდგომარეობის გამო ხდება ხალხის გადინება ქვეყნიდან და თქვათ არა ომის გამო და ანუ მშვიდობიანად გვასახლებენ ქვეყნიდან და არა იარაღის ეს ვარიანტია შევხედე და შემეშინ და სიკვდილს სიღარიბეჯობდა ხო ისე რა ქვია და არა იარაღის შხარუნით და აი ეს ხალხი უნდა გააქციონ ქვეყნიდან და აი როგორც ემირატებში არის რა მოქალაქე 10% დანარჩენი რეზიდენტი სოფლიოდან ჩამოსული ბროკერები ინფლუენსერები გადამყიდველები ფეხსაცმლის მწარმოებლები სუნამოების გამკეთებლები და ანუ ეკონომიკის სამინისტრო ბოდიშ ერთ რაღაცას დავამატოთ რა სუნამოებს მაინც ვაკეთებთ არა მე სუნამოები კი არა ნაძვის ხის სათამაშოების გამიკეთებია მაგრამ ეგ იმას ხوار ნიშნავს მასობრივად გულისხმობ ხო მასობრივად აი წარმოიდგინეთ ანუ რაზე არის ლაპარაკი საერთოდ რომ ანუ რამხელა ტრაგედია რომ საქართველოს რა მასშტაბის ეკონომიკური და სოციალური გამოწვევების აქვს ეკონომიკის მინისტრი არის მარიამ ქრივიშვილი გოგო რომელსაც ტურიზმის დეპარტამენტის უფროსი იყო ანუ ტურიზმის დეპარტამენტი არის ეკონომიკის სამინისტროს დეპარტამენტი და ტურიზმის დეპარტამენტის დირექტორი დააწინაურეს ეკონომიკის მინისტრად არჩიბალდის გახსოვს ნაცია თურნამამ რო იხუმრა ბოდიში რომ ჯობიაო ის რა ქვია მე საერთოდ არ ვეწინააღმდეგ იმას რომ ტურიზმის სამინისტრო იყოსო ეკონომიკის სამინისტროს მაგალითად მეც არაფერს არ ვაკეთებთ ეკონომიკის მინისტროც იყო ნაცია თურნამამ იხუმრა ეკონომიკის სამინისტრო წელს კულტურის სფეროში კი ბატონო მე მაგალითად კულტურის სფეროში
მოღვაწეობდი და სანავიქით პოლიტიკის მუშაობდი, გეხოწე, მოღვაწეობდა ილია ჭავჭავაძე. ჯერ ყველაფერი მეც მოღვაწეობდი ძალიან მნიშვნელოვან რაღაცას ვეკეთებდი. ხო, ბოდიში. ეს რა ქვია. ნახეთ და რაღაცა საკითხები იყო, რომელიც ეკონომიკის სამინისტროსაც ეხებოდა რა. რამდენჯერმე ეკონომიკის სამინისტროში აღმოჩნდი, ისიც რა ხდება მისაღებებში, ფოიებში. ჟურნალებს ბეჭდავს ეკონომიკის სამინისტრო ინგლისურ ენაზე, რუსულად, არაბულად, ფრანგულად, იტალიურად საპრივატიზაციო კატალოგები. და შედიხარ ესე და უნდა დაათვალიერო რომ აი რომელი საბჭოთა რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი არქიტექტურული ინდუსტრიული ძეგლის ყიდვა გინდა ან რაღაცა მიწის ან რაღაცა სხვა სიგით ამაზე მუშაობს ეკონომიკის სამინისტრო. მაშინ როცა ნებისმიერად არც ერთი ქვეყანა დედამიწის ზურგზე, გინდა ევროპული, გინდა კორეა, გინდა ჩინეთი, გინდა ნებისმიერი სხვა, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატებიც ფრანკლინ რუზველტის დროს არ აშენებულა სახელმწიფოს მიერ მართული ეკონომიკის გარეშე. ანუ მაქსიმალური რესურსების ცენტრალიზება, მაქსიმალურად სახელმწიფოს მონაწილეობა განვითარებაში, უნდა იცოდეს. მარიამ ქმრივიშვილი ყავ ტურიზმის დეპარტამენტის შეფი არის საქართველოს ეკონომიკის მინისტრი. რაზე არის საერთოდ ლაპარაკი? იმას რა იდეა შეიძლება მე ხა ერთ ამბავს მოვყვები კიდე ეს ყველაფერი არ ხდება შემთხვევით რა დავაბალანსო მაინც ხა ჩვენ ქალშეუტია და მე გეთანხმებით ჩემსაც გაუგებარი კადრია მახსოვს აი 2012 მე ვეძახი ქოცების ვერაკობალიას 2000 და მე ქოცების ნაცები არ ხო ქართული ოცნების ვერაკობალია კი ბატონო ესე უკეთესია ხო უკაცრავად და აი თუ გახსოვთ შეიქმნა ფონდი 2013 წელი იყო თუ აი ამ ხელისუფლების ცვლილების შემდეგ 700 მილიონიანი უშუალოდ ბიძინა ივანიშვილმა გაიყო სოფლის მეურნეობის მხარდასაჭერად. გახსოვთ ხო მე მგონი. და სწორედ მივედი სოფლის მეურნეობის სამინისტროში, მოადგილის გვარი აღარ მახსოვს ახლა, ამ მოადგილეს შევხვდი ინტერვიუ ჩავწერე, ანუ და ვკითხე რომ ეს თანხა რო იხარჯება. თქვენ კვლევები გაქვთ ჩატარებული რომ რა მიმართულებებს დაეხმარებით სოფლის მეურნეობაში. შემდეგ გასაღების ბაზარი, როგორ შეიძლება აქედან რა მოგება იქნება, რა ისე უნდა ჩადოს, რა დახარჯოს, როგორ და არაო ეს კვლევები არ შეგვიტარება. ხა მე არანაირი შეხება არ მაქვს არც ეკონომიკას არც მედიცინაში მაკლევი მაქვს და თუ შეიძლება დავასრულებ ამას თუ შეიძლება და მე უცებ მივხვდი რომ ეს 700 მილიონი იყო თუ რო იყო წყალს გატანებული არანაირი წყალს გატანებული იყო ნახეთ რა ნუ გლეხისთვის იყო არისო ძალიან ცოტა იყო კვლევა იმიტომ არ ქონდათ ჩატარებული რომ სანამ ამ 700 მილიონს გამოყოფდნენ საქართველოს სახელმწიფოს გადამხდელების ფულიდან ბიუჯეტიდან მანამდე უბრალოდ 10-15 დიდი ბიზნესმენი დაჯდა მთავრობასთან მოითათბირეს რომ კი სიამოვნებით იჩუქებენ ფულს სახელმწიფოსგან და მაგალითად აი ზეთისხილის წარმოება რო არის შექმნილი გიორგი სვანიძის ლაშა აპაშვილის სხვადასხვა სოფლის წარმოება სხვილი ბიზნესი თემურ უგულავას ნუშის პლანტაციები დედოფლის წყაროში კი უბრალოდ დიდმა ბიზნესმა მრავალ კაზინოს ბიზნესმა მაგრამ მაშინ ასე არ იყო ნათქვამი იყო რომ გლეხებისთვის გლეხს მისეს ძალიან ცოტა 10-20000 ლარიანი იყო და ისიც USAID-ის თანადაფინანსებით და ბოდიში წერტა ეს ანუ რა გააკეთეს იცით რომ ნაცვლად იმისა რომ შეექმნათ მაგალითად 50%-იანი სახელმწიფო წილის კომპანიები ამ საგრანტო დაფინანსების სანაცვლოდ უბრალოდ ბიუჯეტის ფული ჩამოარიგეს რამდენიმე დიდ ბიზნესმენში რომელიც ისედაც სოფლის მეურნეობაში იყო ან სოფლის მეურნეობისკენ წავიდა მის აჩუქეს ნერგები აჩუქეს ასე შემდეგ მაგრამ სახელმწიფოს ქონდა პროგრამა ზეთისხილის ნერგების ჩუქების რომელიც ძალიან დიდ თანხასთან იყო დაკავშირებული თუ მართლა დიდი ბიზნესი აწყო ხო ანუ გამოუშვა სახელმწიფომ ეს პროგრამა მანამდე დახვდა იქიდან ბიზნესმენი ასევე მთავრობასთან დაახლოებული რომელსაც უკვე მიწა ქონდა ნაყიდი სხვა სახელმწიფო პროგრამით ტექნიკა ქონდა მიღებული სხვა სახელმწიფო პროგრამით კიდე სხვა რაღაც ქონდა მიღებული და თავზე მე კიდე წამოვიდა ერთ წელში დაახვედრეს იქიდან ნერგების მიხვდი ნაღებიც ხო ანუ პრობლემა რაში არის რომ აი ნახეთ ჯერ ხო იმაში არის პრობლემა რომ ეროვნულ წარმოებას არ ქმნიდა მხოლოდ რამდენიმე ბიზნესმენს ახეირებ და სახელმწიფო წილში არ უჯდები რომ სიტყვა გქონდეს იმ კომპანიაში რომ უარგო სახელმწიფო ინტერესებს ხო ელემენტარულ პირობასაც არ უნდებენ მრავალ მილიონიანი ნაჩუქარი ფულის შემდეგ რომ აი თქვათ ყველაზე ელემენტარული გაძლევ თქვათ 20 მილიონ ლარს მაგრამ ვითხოვ რომ ყველა დასაქმებელს აქვს საცხოვრებელი ხელფასი შენი მოგების თქვათ 5% მიდის სახელმწიფო ფონდში ამ მოთხოვნასაც არ უნდებენ ნაჩუქარ ფულში
ანუ რასაკეთებენ იცით ბოდიშ და ერთად კი აი რეზიმ თქვა რომ სწორი ის არის რა ქვია განსხვავება არისო ბენდუკიზისა და ქართულ ოცნებას შორის კი რა თქმა უნდა არის და ეხლა ნახეთ რაში არის განსხვავება განსხვავება არის ის რომ ნაციონალური მოძრაობის კრიზისი არ იყო უბრალოდ აი ხშირად აი მედიიდან იფუთება ხოლმე ეს რომ მაშინ ბარე ვიკითხავ ამას თუ შეიძლება აი არა ამ თემაზე ბენდუკიძეს იმიტომ მინდოდა და მე აღარ შეგაწყვეტინებთ აი ბენდუკიძის პათოსის გაგრძელება რატომ უნდა იყოს ხელსაყრელი ქართული ოცნებისთვის ახლა ვეკითხოთ და კიდევ ის მაინტერესებს ბენდუკიძე რომელიც თითქოს ხო აი აკეთებს იმას რომ კოლონიურ მიმართებაში ვიყოთ დასავლეთთან ხო ვთქვათ ევროკავშირთან რუსეთთანაც და როგორ ხერხდება რატომ არის იგივე ევროკავშირისთვისაც ეს რატო იყო ხელსაყრელი რომ ბენდუკიძე ასოცირდება დასავლურთან ანუ ეს ორი შეკითხვა და ეს კი რეზიმ სწორედ აღნიშნა რომ განსხვავება არისო ნაციონალურ მოძრაობასა და ქართულ ოცნებას კი ნამდვილად არის და საქართველოს გაიარა ორი ესეთი ფაზა სამი ფაზა პირველი შოკური თერაპია ანუ 90 შევარდნაძის პერიოდი შემდგომ შოკურ თერაპიაზე მოხდა კანონიერად ნეოლიბერალიზმის დაშენება კონსტიტუცია კანონმდებლობა დავყიდოთ ყველაფერი ანუ სააკაშვილის დროსაც ლეგალური გზით რასაც შევარდნაძის დროს ძარცვა და ჯარჩი ჩაბარება ერქვა უკვე სააკაშვილის დროს იუსტიციის სახლებში გატარდა ეს ყველაფერი აღშენებლობა დაერქვა ტარიფები დაერქვა ამას ხო აი განსხვავება რა არის ქართულ ოცნებას და ჯანდაცვაც იყო ნახსენები და განსხვავება რა არის ხო ესე იგი ხშირად წარმოჩენილია ხოლმე რომ ნაციონალური მოძრაობის კრიზისი გამოიწვია მხოლოდ პოლიციურმა ძალადობამ ან ციხემ ან რაღაცა ამ დროს რა თქმა უნდა გადამწყვეტი იყო მაგრამ უდიდესი ნაწილი ნაციონალური მოძრაობის კრახის იყო ის რომ აი ამ ვაშა აღმშენებლობა ნარატივების მიღმა ხალხი იყო კატასტროფულ ეკონომიკურ მდგომარეობაში კატასტროფა ყველამ დაინახა რომ რეზიმ სწორად ახსნა ფასიანი სასწრაფო არ გაქვს ფული მოკვდი ოპერაცია ხო აი დღეს ელემენტარულიც არის ხო ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლა იყო ნეოლიბერალიზმის ოდნავი კორექტირების მცდელობა და არ დაგვავიწყდეს რომ ქართული ოცნების გამოჩენიდან ქართული ოცნება იყო ევროპის სოციალისტთა და პროგრესივისტთა გაერთიანების ნაწილი შესაბამისად ელემენტარული სოციალური რაღაცა თუნდაც მათი მოთხოვნით უნდა შემოიღო. იმიტომ კი რომ ისინი დაინტერესებული არიან რაღაცები. მაგრამ ეს ცვლილებები როგორ განახორციელა? რო არ ყოფილიყო მოვიდოდა ხელისუფლებაში ქართული ოცნება. თუმცა ამას ეკონომიკური კრიზისი? არა, ეს დავასრულო და შემდეგ რეზის ვკითხავ. ხო, ხო, ეგრეზინიას თუ შევა. მე ქართულმა ოცნებამ დაიწყო არა ძირეული ცვლილება, მაგალითად რა იყო სოციალ-დემოკრატიულ სახელმწიფოზე გადავიდეთ მართლა რაღაც. არა, უბრალოდ ლიბერალიზმის კორექტირება ისე რომ პირველ რიგში იხეიროს ბიზნესმა და ცოტა ხალხმაც. მაგალითად, აი ხო არ არსებობდა ჯანდაცვის დაფინანსება, ხო? ნაციონალური მოძრაობის დროს, ხო? მოვიდა ქართული ოცნება, შემოიტანა საყოველთაო დაზღვევის ბენდუკიძემაც ისარგებლა საყოველთაო დაზღვევის პროგრამა, რომელმაც მართლა ძალიან ბევრი ადამიანი გადაარჩინა იმას, რომ აი უცბად სასტრაფოდ რაღაცა გასაკეთებია, ან იმდენი ფული არ აქვს, ან რაღაცა ძალიან ბევრი პრობლემა. მაგრამ რა მოხდა? ბიუჯეტის ფულით არაუშენებია, არ შეუქმნია უნივერსალური ჯანდაცვის სისტემა, რომ სახელმწიფო კლინიკები არსებობდეს და ეს ფულით, რომელთაც მე და თქვენ ან ვინმე სხვა მივდივართ საყოველთაო დაზღვევით კლინიკაში და გვემსახურებიან, ამ ბიუჯეტის ფულში გათვალისწინებულია კლინიკების მოგების მარჟა. ანუ ბიუჯეტი, ანუ აი რაც წეგავ თქვი რა, ლიბერალიზმის კორექტირება მოახდინეს რეალურად, სოციალურ სახელმწიფოზე გადასვლა კი არა, რომ ცოტა ხალხსაც ხეირი რომ მართლა რევოლუცია არ მოხდეს და მაგრამ უფრო მეტი ხეირი კომპანიებს. იგივე სოფლის მეურნეობაში, ხო? არ არსებობდა ეგ სახელმწიფო დაფინანსება ნაციონალური მოძრაობის დროს, პირიქით დაგმო ყველაფერი პრივატიზაცია, ბენდუკიძის მოდელი იყო რომ სოფელი უნდა გაქრეს, რაიონული ცენტრები უნდა გადიდეს და ასე შემდეგ, ხო? შემოიტანეს აი გახარიას დროს მაგალითად დაიწყო სხვა ეკონომიკის მინისტრი იყო გახარია კვირიკაშვილის დროსაც დაიწყო ეს აი მაგალითად თანაინვესტირების ფონდი აწარმოე საქართველოს და სტრუქტურულად ესე რომ შეხედო რა კარგია მაგას ვითხოვთ თუ რაღაც მაგრამ ეს მოარგეს ისევ საკუთარ თავს და დიდი ბიზნესის ინტერესებს და ოპოზიციაც რო ყავს ლიბერალური ნაცვლად იმისა რომ მთელი ამდენი წელი ებრძოლა იმაზე რომ სტრუქტურულად გამართულიყო გინდა თანაინვესტირების ფონდი გინდა აწარმოე საქართველოში გინდა შრომის კოდექსი გინდა ჯანდაცვა პირიქით ბრძოლა მიდიოდა რომ ზოგადად ეგ სისტემა არ გვინდა და დაუბრუნდეთ ბენდუკიძის რადიკალურ ბენდუკიზმს ანუ ჩვენთან რეალურად ეკონომიკური დისკურსი არის აი მაყურებლებს გასაგები ენაზე რო თქვა რადიკალური ბენდუკიზმი თუ რბილი ბენდუკიზმი
აი ეს არის განსხვავება ქართულ ოცნებასა და ნაციონალურ თელ ოპოზიციურ სპექტრს შორის და ამაზე მიდის ბრძოლა, რომ რადიკალური ნეოლიბერალიზმი გვინდა თუ ცოტათი უფრო მსუბუქი, ანუ ქართული ოცნება. დიახ, და რეზი თქვენ კითხავთ, რომ არ შეესრულებინა რაღაცა პირობები ქართულ ოცნებას, იგივე საერთაშორისო სავალუტო ორგანიზაციების, თუნდაც რაღაცა პოლიტიკური გაერთიანებების და პოლიტიკური ორგანიზაციების ხელისუფლების ცვლილება თუ იქნებოდა შესაძლებელი და როცა იღებ რაღაც ვალდებულებას, იმის შესრულების ის როგორ არის გამოცდილება და შემდეგ როგორ შეიძლება გადააგდო ის ვისაც პირობა მიეცი თუ იყო ასეთი რამ. იცით რა არის? უბრალოდ პრობლემა თვითონ ქართულ ოცნებასთან არის, რომ ის არ არის იდეოლოგიური პარტია. ის დაიწყო ჯერ სოციალ-დემოკრატით, მე ლიბერალური გახდა და იყო NGO-ებთან ერთად ისხდნენ პარლამენტში ნანაცვლად იმისა, რომ პროკავშირებდნენ მშრომელებს სიტყვა ეთქმოდეთ შრომის კოდექსის დაწერაში, იქ NGO-ებს იყენებდნენ დამოუკიდებელ ექსპერტებთან. თუმცა 2022 წლის მერე მოხდა გარდატეხა ეს გეოპოლიტიკური და დასავლური ზეწოლის შემდეგ ქართულ ოცნებამ გადაწყვიტა, რომ ეს შედარებით კონსერვატიული პლატფორმა აიღო, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, სოციოკულტურულ თემებზე ლაპარაკი უფრო მარტივი არის, ვიდრე რეალურად სოციოეკონომიკურ თემებზე შედეგების დადება. მოდი პირდაპირ ვიტყვი ამას. ოცნებას არ აქვს, ასე ვთქვათ, იდეოლოგიური, ჩამოყალიბებული ხედვა რა უნდა მას, რა უნდოდა მას, ხო? აქედან გამომდინარე, მათი პრობლემა არასოდეს არ იყო ეგრეთ წოდებული ეს ინსტიტუტები, რომელიც ამგვარ ეკონომიკურ პოლიტიკას ჩვენ თავს გვახვევდნენ. ისინი თვლიდნენ, რომ სააკაშვილს შეცვლიდნენ და უბრალოდ იქნებოდნენ უფრო ბეჯითი მოსწავლეები დასავლეთისა, ვიდრე მაგალითად იყო ნაციონალური მოძრაობა და ხალხს უბრალოდ არ აწამებდნენ. არ აწამებდნენ, თქო, ნაციონალური მოძრაობა ნაციონალური მოძრაობის თემას მაშინ ევროპა იყო ცოტა სხვანაირი. დავამთავრებთ თუ შეიძლება. ქართულ ოცნებას უბრალოდ უნდა და უფრო ბეჯითი მოსწავლე ყოფილიყო. ნუ ბეჯითი მოსწავლე გამოირჩევა იმ რეფორმებში და ევროკავშირისთან, ასე ვთქვათ, დასავლეთთან დაახლოებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნაციონალური მოძრაობა იყო უფრო მეტად ამერიკის ბეჯითი მოსწავლე, რომელიც მაგალითად ამერიკული პოლიციური სასტიკე, რაც ჩვენ გვახსოვს, ჩვენი ჯარისკაცების გაგზავნა მათ საოკუპაციო ომებში და ასე შემდეგ. ამ ყველაფრის გათვალისწინებით ქართული ოცნება სახტად დარჩა, რომ 2022 წლის მერე მე ხო კარგი მოსწავლე ვიყავი, მე რატომ სჯიეხა? იმიტომ რომ რეალურად ჩვენ ვერ გავთვალეთ, რომ ბევრს უნდა რომ დასავლეთი გამოიყენებინა, ასე ვთქვათ, რუსეთის ალტერნატივად, მაგრამ ვერ ხვდებოდა იმას, რომ დასავლეთი ჩვენ გვიყენებდა, ავღანეთი, ერაყი და ასე შემდეგ. ჩვენ მოსახლეობამ ვერ ვნახეთ ის ეკონომიკური განვითარება, რაც ჩვენ გვინდოდა. ეს არის ტრაგედია. ყველაზე დიდი ტრაგედია, რაც ჩვენს ქვეყანაში არსებობს. რომ უბრალოდ დავაკვირდეთ და ვნახოთ, უბრალოდ ელემენტარულად რომ ავიღოთ ციფრები. ყველა სფეროში რატომ გვაქვს უკან წასვლა, ხო? საბოლოო ჯამში ქართულ ოცნებაში მთელი ნარატივი არის აგებული სააკაშვილის სასტიკ რეჟიმზე, როგორც ასე ვთქვათ, მოძალადე რეჟიმზე. თუმცა ისინი არასოდეს არ აკრიტიკებენ ნაციონალურ მოძრაობას, როგორც არქიტექტორს იმ უსამართლო სოციოეკონომიკური სისტემისა, რომელიც დღევანდელ დღეს გვაქვს. აი თქვენ საუბრობდით მაგალითად სოფლის მეურნეობაზე. ცოდნაც არ არის როგორ გააკეთონ მაგალითად ალტერნატივები. მე მახსოვს 2014 წელს გავაკეთეთ ჩვენ კოოპერატივების კვლევა. ქართულ მოცნებამ გადაწყვიტა, რომ კოოპერატივები შეექმნა, ხო? მაგრამ არ იყო ბოლომდე კონტროლი. უბრალოდ შექმნით კოოპერატივი და აიღეთ რაღაც სესხი. აი ეს იყო მხოლოდ ხელშეწყობა, მაგრამ იქ ირიგაცია როგორ გაკეთდეს, ამ ყველაფრის ორგანიზება როგორ გაკეთდეს. სამწუხაროდ ჩვენთან არის რეფორმები, რომელიც არის ნახევრად გამზადებული რეფორმები, რომელსაც არ აქვს გრძელვადიანი ხედვა. მაგალითად, არავის არ აქვს ხედვა, როგორ უნდა გამვითარდეს ქვეყანა. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენთან მოდაში არის, რომ აი ჩვენ სადღაც შევალთ და ჩვენი ქვეყანა აშენდება. მაგრამ არავის არ ახსოვს ის, რომ თუ სადმე შენ შეხვალ, ჯერ მიგიღებენ თუ არ მიგიღებენ, ცალკე საკითხია და შეიძლება მათ საერთოდ ურჩევნია, რომ მუდმივად მოსაცდელში იყო. თავიანთი გეოპოლიტიკური და გეოეკონომიკური სტრატეგიების გატარებისთვის, მაგრამ ამავდროულად, მაგალითად, ბულგარეთი და გერმანია ევროკავშირის წევრი, მაგრამ აბსოლუტურად სხვადასხვა განვითარება აქვს, ხო? პორტუგალია და დანია ვიღოთ, ხო? თუ შენ ქვეყანას არ განავითარებს, ხო არ დაგეხმარება რა. შენ უნდა ქონდეს შენი განვითარების ხედვა. ბევრი ქვეყანა არსებობს, რომლებისთვისაც მათ შორის დასავლური სანქცია შეიძლება ასე ვთქვათ ნაკურთხალადაც იქცა. მაგალითად ირანისთვის ახლა ჩვენ მოგწონს თუ არ მოგწონს, ძირითადად სამეცნიერო ბაზები ისე განვითარდა ირანში
სადაც მეცნიერების უმრავლესობა არიან ქალები, თქვენ წარმოიდგინეთ, და ირანში ჩვენთან რო წარმოდგენილია ჩამორჩენილი ირანი, ხო? ინდონეზია არის, მათი უნივერსიტეტებში კვლევები და ისეთი ხარისხიანია, რომ ქართულ უნივერსიტეტებში როდესაც შევდივარ, ძალიან ზედაპირულია ხოლმე მათ აი მაგალითად პრეზენტაციები და ამავდროულად. ჩვენ გვაქვს ვიეტნამი. ჩვენ გვაქვს ჩინეთის ახალ რესპუბლიკა, რომელმაც გააკეთა ყველაფერი ისე, რაც ეწინააღმდეგებოდა იმ რეფორმებს, იმ ლიბერალური დემოკრატიის რეფორმებს. ხო, ჩვენს მე უბრალოდ იცით რა არის, ერთხელ თვითონ პაპუაშვილმა ჩვენმა პარლამენტის თავმჯდომარემაც გააჟღერა, რომ თავისუფალი ბაზარიო, ეს ფეტიში არ არისო რა, თავს მოხვეული არისო და ამასაც შეიძლება გავცდეთო ჩვენო. და მე მიხარია რომ შეიძლება მაგეთ წავიდეს ჩვენი ნაბიჯები. იქიდან გამომდინარე, ჩვენთან თავისუფალი ბაზარი არის რელიგიის დონეც, როგორც ზოგიერთისთვის იყო, ან დღემდე რჩება რაღაც ევროკავშირში შესვლა, თუმცა ვერც ვიაზრებთ და ვერც ვიგებთ რა არის სინამდვილეში ევროკავშირი, რაღაც ევროპული ღირებულები, რომელი ევროპული ღირებულებები გენოციდის მხარდაჭერა პალესტინაში თუ ის რა ქვია ტერორისტების ალ-ჯოლანის აღიარება პრეზიდენტად ხალხის არჩევის გარეშე, რომელიც ქრისტიანებს, შიიტებს, იეზიდებს ხოცავდა ხო სირიაში. რომელ ადამიანების უფლებებზე მელაპარაკებით თუ საფრანგეთი მართლა ტურიზმით განვითარდა. იქნებ ბრიტანეთი და საფრანგეთი დიდი კოლონიალისტური გაძარცვით განვითარდნენ, ხო? ჩვენ გვაქვს ბევრი მაგალითები იმისა, როგორ განვითარდა ღარიბი ქვეყნები, რომლებიც არ იყვნენ იმპერიები, ხოლო დანარჩენი ქვეყნები, რომლებიც შემდეგ დღევანდელ დღეს პოსტსაბჭოთა რეალობაში ეს ქვეყნები გახდნენ პერიფერიები, რომლებიც არიან რეალურად კოლონიები დასავლეთისთვის, ანუ ჩვენგან გადის რესურსი, ადამიანური რესურსი. ამ ქვეყნებს ჩვენ შეგვიძლია მათთან ურთიერთობა ჩვენ გამოვიყენოთ დახმარებად, მაგრამ ამის საშუალებას თუ მოგვცემენ, ეს კიდე ცალკე საკითხია. მაგრამ შენ თუ არ გექნება შენი ხედვა განვითარების, მაგალითად ის რომ არ დააწესებ კანონს, რომელიც შეზღუდავს ბანკებისთვის კომერციული სესხებისა და დეპოზიტური დანაგროვების შორის არ დაუწესებ რეგულაციას და ამის არევის საშუალებას არ შეუზღუდავ, ეს პრობლემა არის. შენ თუ არაპროფილურ საქმიანობას არ შეუზღუდავ, ეს პრობლემა არის. რატო ფლობს საქართველოს ბანკი დღევანდელ დღეს ჰოსპიტალური სექტორის 56%-ს? ბანკი როდესაც აკონტროლებს, აქედან გამომდინარე ჯანდაცვა 35%. აქედან გამომდინარე რა ხდება, რომ შენ რაც ქონდა უფლება, ის ხდება ბიზნესის პროდუქტი. აქედან გამომდინარე მოგება ყოველთვის იქნება უპირატესი. და ჩვენ გვქნით ისეთ სისტემას, სადაც თავარი არის მოგება. აი მაგალითად ავიღოთ კურიერების საკითხი, ხო? იაფი მუშახელი უნდათ თურმე. რატო უნდათ იაფი მუშახელი? იქიდან გამომდინარე რომ თუ მაგალითად სამწუხაროდ ეს არის კაპიტალიზმის დამახასიათებელი პრობლემა რა, რომ უფრო ღარიბი ქვეყნებიდან შედარებით დიდარ ქვეყნებში არის მიგრაცია. საით? ცენტრიდან, პერიფერიიდან ცენტრისკენ. ჩვენ თუ მივდივართ იტალიაში, ჩვენთან მოდიან ჩვენზე უფრო ღარიბი ქვეყნები. და მათი ექსპლუატაცია უფრო ადვილია. იცით თქვენ რომ აი ჩვენს კურიერებს შრომის კონტრაქტებს არ უდებენ. მომსახურების კონტრაქტებს უდებენ და იუბნებიან რომ ჩვენ მულტიმილიარდიანი გლობოს კომპანია, მაგალითად ვოლტის კომპანია და თქვენ თანასწორი ბიზნეს პარტნიორები ვართ. და აქედან გამომდინარე ვერც პროფკავშირს ვერ ქმნის ეს ადამიანი, ვერც შვებულებით ვერ სარგებლობს, ვერც იმ მცირე დამახინჯებული შრომის კოდექსი გვაქვს, თუმცა პრაქტიკულად მისი აღსრულება არ ხდება. აი ესეთი პრობლემები. დღევანდელ დღეს მე გეტყვით იმას, რომ მე 34 წლის. ჩემი ბავშვობის მეგობრების სრული უმრავლესობა არის წასული ემიგრაციაში. დემოგრაფიის კრიზისი არა მარტო შობადობა არის. გადინება არის და არა მარტო მაგის პროფესიული კადრს ვკარგავთ. ერთი არის პროფესიული კადრის დაკარგვა, მეორე არის ეგრეთ წოდებული იაფი მუშახელი და თუ ჩვენი ქვეყანა იაფი მუშახელად უნდათ, იაფი მუშახელის უცხოეთთან მოყავს უკვე და ამის რეგულაცია მოხდა, თუმცა აღსრულება რაღაც პრობლემურად მაინც მეჩვენება ვხედავ. ქუჩაში ყველა დავდივართ, ამას ჩვენ კარგად ვხედავთ. ეს არის ტრაგედია და ჩვენ გვჭირდება თავიდან ბოლომდე ეკონომიკური სტრატეგიის ცვლილება. როგორ და პირველ რიგში ჩვენ კონსტიტუციაში გვაქვს მუხლი, 94 მუხლი, რომელიც ზღუდავს საქართველოს ბიუჯეტს აღემატებოდეს მთლიანი მშპ-ს 30%. ეს ნაციონალური მოძრაობის დროს 2010 წელს ჩაიწერა. სოციალურ დანახარჯებს ვერ გაშეცვლი. საგადასახადო პოლიტიკას ვერ შეცვლი. მე მაგალითად 500 ლარს ვიღებ, ჩემი
საშემოსავლო გადასახადი 20%-ია. მაგრამ ვიღაცა ვინც 25,000 ლარს იღებს, მისიც 20%-ია, გესმით? პლუს ამას ემატება საპენსიო. და საპენსიო დანაზოგი სად მიდის და როგორ არის დაცული, ჩვენ არ ვიცით. იაპონიაში მე ვიცი, რომ 132 მილიონი დოლარი საერთოდ გაქრა და დაიკარგა კრიზისის დროს. იქიდან გამომდინარე, რომ კომერციული და დეპოზიტური ბანკების საქმიანობა არ არის შეზღუდული. ეს არის იმ ფინანსური პოლიტიკის ხარვეზი, რაც გვაქვს ჩვენ და ეს ძალიან სასპეკულაციოდ მიდის ჩვენი ასე ვთქვათ დანაზოგები. ძალიან ბევრი რისკები არის ამაზეც. იმიტომ რომ ჩვენთან არ არსებობს ცოდნა როგორ შექმნათ ალტერნატივა. 35 წელი და მათ შორის პერესტროიკიდან დამოკიდებულება იყო რომ თითქოს ეგრეთ წოდებული the west is the best ან დასავლეთი არის საუკეთესო და რასაც ისინი გვეტყვიან ყველაფერი უნდა გავაკეთოთ. თითქოს ეს თქვათ ეს ჰოლივუდურმა პროპაგანდამ ჩვენთან ძალიან ითამაშა, მაგრამ საბოლოო ჯამში უნდა გაკეთდეს ის რაც არის საჭირო ქვეყნის განვითარებისთვის, მაგრამ 90-იან წლებში რეალურად ცოდნაც არ იყო ალტერნატივების მაშინ გესმით და გამოცდილებაც არ იყო. გამოცდილებაც არ იყო და იყო ამ დასავლეთის ეკონომიკური მოდელის ჰეგემონია. პლუს ჩვენ ყველას გვეგონა, მე 90-იანებში დავიბადე, ამიტომ მე მაშინ არ ვიცოდი საერთოდ რა ხდებოდა. ეგონათ რომ ეს იყო სწორი გზები. თუმცა ეხა არის საშუალებები, რომ ნაცვლად ტრამპის კოშკის აშენებისა, ტრამპის სათავჯენის აშენებისა, ჩვენი ეკონომიკა ეს მიშას დროს ითქვა პირველად. დიახ, და ეხლა ამის ნაცვლად, რომ ანუ ეპსტინების პრობლემა აქვს ტრამპს, არაპოპულარული პრეზიდენტი არის ტრამპი ძალიან ქვეყანაში, ირანის ომმა საერთოდ გაანადგურა მისი რეპუტაცია. რეალურად ირანისთან დამარცხდა, ასე გამოდის, იმიტომ რომ ვერც ერთ მიზანს ვერ მიაღწია ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, ვერც ხელისუფლება ვერ შეცვალა უბრალოდ მოხუცი ხომეინი, ახალგაზრდა ხომეინი შეცვალა საბოლოო ჯამში. გააერთიანა მათ შორის ის ქალები, რომლებიც თავშალს არ იკეთებდნენ და გამოდიოდნენ ისლამური რეჟიმის წინააღმდეგ, პირიქით გამოვიდნენ ხომეინის სურათები და თქვით, რომ ეს ჩემი ქვეყნის წინააღმდეგ არისო და ამიტომ ანუ კონსოლიდირება მოახდინა მოსახლეობის. დაკარგა თავისი ბაზები ამ ეგრეთ წოდებულ დუბაიში, საუდის არაბეთში, რომლებიც აღმოჩნდნენ, რომ მოტყუებული დარჩენ, რომ ამერიკა უნდა დაგიცავდა და სასტუმროებში მალავდა ამერიკა თავის ჯარისკაცებს. ხო, ამ რეალობიდან გამომდინარე რაღაც ტრამპის კოშკების აშენების ნაცვლად იქნებ მივხედოთ ანაკლიას და რამენერად ისე განმოვითაროთ ეს ჩვენი ანაკლია, რომ ჩინეთი და ევროპა რამენერად დავაკავშიროთ. გესმით, რას ვამბობ? ან ისეთი რაღაცები გავაკეთოთ, სადაც მაგალითად რამენერად ჩვენ შევძლებთ თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებებიდან გამოსვლას იმ ქვეყნებთან, რომლებიც რაც იყო წამგებიან ჩვენთვის. შეიძლება ზოგიერთი კორპორაცია სარგებლობით მაგალითად თურქეთი. ყველაზე დიდი პრობლემა. თურქეთთან ყველაზე დიდი პრობლემა და მე მინდა არჩიბალდსაც კითხვა ამის შესახებ. ჩვენ ვთით აი ბათუმის აეროპორტის ამბავი, ხო? თბილისისაც. არა, თბილისზე გადავალ, მე ბათუმის უფრო მძიმედ არის. თბილისის აეროპორტის ამბავიც და გასაგებია რომ არავითარ შემთხვევაში არ დაუშვებს ეს თურქული კომპანია იმას რომ ეს რამენაირად იყოს კონკურენტი ამ რეგიონში ეს ჩვენი აეროპორტები, მაგრამ ბათუმის აეროპორტის ამბავი განსაკუთრებით მძიმეა, იმიტომ რომ ის და რა მინდა έτσι თქვა და თუ არის შესაძლებელი აი ასეთ პირობებში ხა მიცემა რაღაცის ადვილია და აი უკან წამოღება, აი გაფორმება კარგია თავისუფალი ხელისუფლების და თურქეთი დაგვეხმარა ჩვენ დამოუკიდებლობის პირველ წლებში, არ შეიძლება ამის საერთოდ, მაგრამ ნუ თავის ინტერესების გამო გასაგებია. აი როგორ არის შესაძლებელი ამის ყველაფრის უკან გამორთმევა, ჩამორთმევა ამ პრივილეგიების და თურქეთთან სტრატეგიული პარტნიორობის შენარჩუნება და არჩიბალდის აზრიც მაინტერესებს. მე უბრალოდ კეთყვი ძალიან პირდაპირ და ღიად. ჩვენ არ ქვეყანას რომ დაიცვას ეგრეთ წოდებული საერთაშორისო ვალდებულებები არის საკმაოდ რთული. განსხვავებით იმისა, რომ მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატები, ისრაელი და სხვა დიდი მოთამაშეები, სხვა შორის ჩინეთის გარდა არ ღვევენ ამ საერთაშორისო ვალდებულებებს. ძალიან რთული არის მაგედან გამოსვლა. მაშინ, როდესაც ჩვენ არ ვანვითარებთ ადგილობრივ წარმოებას პირდაპირ სახელმწიფო ინვესტირებით და არა პირდაპირ კერძო ინვესტირებით მასიურ წარმოებაზე გადაწყვეტ. ჩვენ შეგვიძლია ნელ-ნელა რა გავაკეთოთ, მასიური წარმოებას დავაფინანსოთ, განვითარებაზე წავიღოთ ჩვენი ბიუჯეტი და ამასობაში ნელ-ნელა რამენაირად კონკურენციაში დაუდოთ ასე ვთქვათ დაბრკოლებები თურქებს, მაგალითად მცირე ტარიფები ან პირდაპირ ტარიფები არ დავარქვათ, გადასახადების გაზრდაზე იყოს საუბარი და ასე შემდეგ. ამასთან ერთად ჩვენ გვჭირდება კონსტიტუციაში 94 მუხლის ამოღება, რომ საგადასახადო სისტემა არ შეიძლება ექვემდებარებოდეს რეფერენდუმს. და თქვენ იცით, რომ ჩვენ მქონდა დებატები 2016 წელს, როდესაც ქართულმა ოცნებამ მიიღო კონსტიტუციური უმრავლესობა, ჩვენ ვეუბნებოდით, რომ ეს 94 მუხლი ნაცების მიღებული ლიბერტი აქტი, ნაციონალური მოძრაობის მიღებული ლიბერტი აქტი ამასაღებია და თქვენ იცით ვინ დაგვიჭდა ჩვენ ვინ დაიცვა მთავრობა ამ დროს და ვინ დაგვიჭდა ჩვენ მოწინააღმდეგეთ დებატებში? ვინ? ეკა გიგაური.
გიგაური დაჯდებოდა. იმიტომ რომ გიგაური წარმოადგენდა მაშინ ფადი ასლის ბიზნეს ასოციაციის ბორდის წევრი იყო. აქედან გამომდინარე, რომ ეს ლიბერალური დღის წესრიგის შენარჩუნება ბევრს იდეოლოგიურად აკამშტებს. სამწუხაროდ, ქართული ოცნების ეკონომიკური პოლიტიკის პრობლემაც ეს არის, რომ ჩვენ გვჭირდება პირდაპირ სახელმწიფო ინვესტიციები და არც როგორც არშიპალ მაგნიშ რაღაც ვიღაც პატარ-პატარა ბობოლები სარგებლობენ ამით. ეს უნდა იყოს მასიურ წარმოებაზე გადასვლა. ჩვენაირი ქვეყანა ნეოლიბერალიზმი და ზოგადად კაპიტალისტური დღის წესრიგით, რომელსაც ჩვენ ცხოვრობთ, გავნადგურდებით მით უმეტეს თუ არ გვაქვს რესურსები. თუ არ იქნება სახელმწიფოს ინტერესები განვითარებაზე და სამწუხაროდ პოლიტიკური პარტიები დღევანდელ დღეს ყველა არის ბანკროტი ამის შეთავაზებისთვის. იმიტომ რომ ისტერიულად ხდება ყველაფრის ზედაპირულობა, ზედაპირული მსჯელობა ყველაფერზე. არასოდეს არ არის მსჯელობა. უბრალოდ საბჭოთა კავშირი რო დაიშალა, საქართველოში კვლევაც არ არის გაკეთებული, რომელიც არ არის იდეოლოგიურად მიკერძებული მხოლოდ რაც უნდა იყოს საბჭოთა კავშირი, მაგრამ არავინ არ საუბრობს იმაზე, მოსახლეობის დემოგრაფიის დაცემა რამ გამოიწვია, დაავადებების გაზრდა, ლოთობა, ლუდომანია, სამორინეები, ეს კაზინოების დამოკიდებულება. ამას კვლევა ჭირდება, ამას ჭირდება სოციოეკონომიკური კვლევა. ძალიან სერიოზული, მაგრამ ამას არასოდეს არ აფინანსებდნენ დასავლეთ. დასავლეთი აფინანსებდა ყოველთვის ისტორიის გადაწერას, ხო? როგორი იყო ეს ცუდ იდეოლოგიური იყო. ჩვენ გვჭირდება გეოპოლიტიკური მნიშვნელობისთვის, რომ გქონდეს ჩვენ სტაბილურობა, მეცნიერებაზე დამყარებული სტაბილური განვითარების გეგმა, რომელიც იქნება ასევე გეოპოლიტიკურადაც მოქნილი. მოქნილი იმ კუთხით, რომ ჩვენ მაგალითად არ შევასყდებით ჩვენ მეზობლად თურქეთთან, ეხლა მე მესმის რას თქვენებოთ. თურქეთთან ესე მარტივად ჩვენ აქედან ვერ გამოუძრებით. და თურქეთთან ჩვენ ურთიერთობას ვერ დავძაბავთ, მაშინ როდესაც რუსეთთან გვაქვს ესეთი მდგომარეობა გამიგეთ. მოკავშირე არ ყავს რეგიონში. მოკავშირე არ ყავს და ჩვენ რეალურად ჩვენი მოკავშირეები დღეს ვინც არიან, ისინი გვიყურებენ როგორც პლაცდარმას თავიანთ გეოპოლიტიკურ მოკავშირეების ჭყალებში დაუცინებელი მეგობრები. პლაცდარმას გამოსაყენებლად. ამ მოცემულობაში რა უნდა გაკეთდეს, როგორც პირდაპირ სახელმწიფო ინვესტიციები, ინდუსტრიების განვითარება. ანუ ჩვენი პრობლემა არის მომსახურების ეკონომიკით ვერ განვითარდებით. თუ არ გაქვს მეორადი და პირველადი ეკონომიკა განვითარებული. პირველადი რა არის? არის საწარმოო ეკონომიკა, მეორადი არის სადისტრიბუციო ეკონომიკა. კიდე კარგი სადისტრიბუციოზე ლაპარაკობენ მაინც, იმიტომ რომ დაემთხვა დასავლეთ აღმოსავლეთის კორიდორს, ასე ვთქვათ, მაგრამ საქართველოზე პრობლემური ის არის, რომ ჩვენთვის პრობლემური არის რაღაცა კუთხით სომხეთ-აზერბაიჯანის ურთიერთობის დალაგება, იმიტომ რომ სომხეთი აზერბაიჯანიდან თუ პირდაპირ გავა, ასე ვთქვათ, ტვირთი თურქეთისკენ საქართველოში აღარ ამოვაგესმით. ეს ცოტა უფრო ჩვენ იმას დაბლად წევს სამწუხაროდ, მაგრამ ეს რეალობა არის. თუმცა ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ გზაჯვარედინის პრინციპი. რაც უნდა გამოვიყენოთ, მაგრამ ნება არის საჭირო და იდეოლოგიისა. ჩვენ თუ საუბრობთ სუვერენულობაზე და სხვა ჩვენს ქრიბიშვილმა ეკონომიკის მინისტრმა ქრიბიშვილი ახლა მარიამ თქვა რომ ჩვენო გვინდა ეკონომიკური სუვერენულობაც, მაგრამ ეკონომიკური სუვერენულობა მე მივესალმების განცხადებას გესმით, რომ უბრალოდ ამას ჭირდება, ასე ვთქვათ, შედეგები და ისე პროცესების წაყვანა, რომ ერთს ლაპარაკობ და ისე იგივეს აკეთებდი, არ გამოდის, გესმით? ეკონომიკურ სუვერენულობაში მარიამ ქრიბიშვილი გულისხმობს აი ამ სწორედ პოტენციური დერეფნების განვითარებაში, რომ მაქსიმალურად რაც შეიძლება ბევრი მთავრობასთან დაახლოებული ქართული კომპანიები იყვნენ ამ ტერმინალების დირექტორები. და არა მაგალითად მე ივაჭრონ ევროპასთანაც და ჩინეთთან და ამერიკასთანაც, რომ აი 4 ტერმინალი ჩვენ გვექნება და ერთი და 700-600 დასაქმო 20% და ხო და როცა ლაპარაკობთ სუვერენულ კი მაგაზე იქნება რეალურად ლაპარაკი. აბა ეხლა რომ სუვერენულ დილიდან საღამომდე სავალუტო ფონდის და მსოფლიო ბანკის იმედზე პრეზიდენტებთან ერთად ზიან და სიამაყით აცხადებენ, რომ ყველა პუნქტს ასრულებენ სუვერენულობას. აი როგორ ვსნით ამას? ანუ იგივე აი აი თურქეთთანაც როგორ შეიძლება აქედან გამოვიდეთ და იგივე ამ საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებთან როგორ შეიძლება ჯერ გავანელთბილოთ და შემდეგ გავაცილოთ ურთიერთობა. საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან მოკლედ აი ჯერ დავიწყებ ესე მოკლედ ხო რამდენიმე ფაქტორი იყო განხილული გარედან ხო თურქეთის ფაქტორი, რუსეთის, დასავლეთის, ან ჩინეთის ან ასე შემდეგ ხო დასავლეთიდან წამოსული, ანუ რუსეთის ეკონომიკური ლიბერალიზმი ჩვენთან შემოვიდა დასავლური ეკონომიკური ლიბერალიზმი რუსეთის გავლით. ანუ რუსული ლიბერალიზმის, რუსულ-ამერიკული ლიბერალიზმის იმპორტი მოხდა საქართველოში შევარდნაძიდან, შევარდნაძეც იყო, შევარდნაძეც იყო, ბენდუკიძეც და ბიზინა ივანიშვილი საერთოდ პირადად ბორის ელცინის საარჩევნო შტაბის უფროსიც იყო და ესე იგი არ
უშვებ გეკაჩეკეპესის გამარჯვებას და ელცინს ედგა გვერდში. ხო, ანუ რაღაცა რუსული ნეოლიბერალიზმის ვარსკვლავია, ხო? ბიძინა ივანიშვილი, კახა ბენდუქიძე და შევარდნაძე პირდაპირ პერესტროიკის, ესე იგი გორბაჩოვის, ესა რა ქვია, ელიტა, ხო? აი ეს მოხდა, ხო? ჩვენი მთავარი პრობლემა არის ის, რომ საქართველოს ხელისუფლებას, აი დღეს, ანუ 2022 წლიდან მოხდა ეგეთი პრეცედენტი, ხო, რომ თქვათ რაღაცა პოლიტიკურ დისკუსიაში შევიდნენ დასავლეთთან, ხო? მაგრამ ეკონომიკურ ნაწილში საერთოდ ნული პრობლემა აქვს. აი ხა მე და თქვენ რომ ამას ვამბობთ და ჩვენ სამი ვზივართ და თავს მოხვეული და იქიდან ნაკარნახებ და ამას ჩვენ ხედავთ ესე. თორე ეს ამათ ინტერესია, იმიტომ რომ საქართველოში ეკონომიკური და პოლიტიკური ელიტა არის ერთი. ეს არ არის ცალ-ცალკე რაღაცა. ეს არის ერთი. ამათ ინტერესია, რა თქმა უნდა, პრივატიზაცია რატო არ იქნება ქართველი ბიზნესმენების ხელში? ხო, მათ ინტერესია. დერეგულაცია, ანუ სახელმწიფოისა და ხო ქართველი ბიზნესმენების ინტერესშიც არის, ხო? ქართველი ხო, და თქო. კაცრი ფისკალური პოლიტიკა, რასაც ლაპარაკობდა რეზი, გინდა კონსტიტუციაში შესახული, გინდა კანონმდებლობაში, გინდა სოლიარული, ეს ხო ქართველი ბიზნესმენის ხელშია. შესაბამისად, არანაირი ქართულ ოცნებას არ იდეოლოგიურ, ეკონომიკური რამე წინააღმდეგობა არ გააჩნია და იმ მსოფლიო ბანკის და სავალუტო ფონდის მიერ ნაკარნახებ იმას. მეტიც, აგერ ვიტყვი, ხა რაღაც ვიდეოების გავაკეთე ამაზე. აი აბას თუმანის თემა არის, ხა აბას თუმანის თემა არის, ხა ძალიან აქტუალური, ხო? ჯერ ერთი ამ რაღაც აბსოლუტურ სიცრუეს ავრცელებენ, რომ თვითონ ხალხს ატყუებენ რა ადგილზე, რომ შემოვლითი გზა, ესა რა ქვია, საკომუნიკაციო ინფრასტრუქტურა. არა, სხვა რაღაცას ვამბობ საერთოდ, როგორ არ შენდება, კაცო? შენდება. უბრალოდ ხალხს ატყუებენ, რომ ეს არის ქართულ ჯგუფის დაფინანსებით. არ არის. 280 მილიონი ლარი არის ჯამში დახარჯული 2018 წლიდან ცენტრალური ბიუჯეტიდან. და ნახე რას ვამბობ, როგორ მუშაობენ. რეაბილიტაცია ბიუჯეტიდან მიდის. ხო, რეაბილიტაცია მიდის, ხო, და პრივატიზაცია მოახდინა ბიძინა ივანიშვილმა უბრალოდ მიწის დიდი ნაწილის, იქ იყო პრივატიზაციის ვალდებულებად აღებული, რომ ტუბ დისპანსერი თუ უნდა დაანგრიო, მაშინ უნდა ააშენო რაღაცა სხვა, იყო 200 საწოლ ფონდიანი ტუბ დისპანსერი და ააშენეს 100 საწოლ, იქაც აუკლეს ცოტა. მაგრამ ნახეთ რა თქმა უნდა, აი მაგალითად აბასთუნის მაგალითზე ვიტყვი რა, 280 მილიონი ლარი იხარჯება ბიუჯეტიდან 2018-დან დღემდე და იმაში არის 52 მილიონი ლარი მსოფლიო ბანკის კრედიტი. აი რო დაფიქრდე ხო ეხა 2018-დან 26 წლამდე ხო არის 8 წელი. 8 წელი რო გაყო ეხა 52 მილიონი ლარი ხო ხტები თან ცოტა რატკი რატო ვაფშე აი რატო საერთოდ ეს არის ერთი სისტემა. ანუ რას ნიშნავს ეს ეკონომიკურად იმდენად შეკრულია ქართული ოცნება დასავლეთთან, იმიტომ რომ მათ ინტერესშიც ეს, რომ ყველაზე რთული კრიზისიც კი როცა ქონდათ დასავლეთთან, აი 2023-24-ში უკვე არჩევნებთან რო აკუმულირდა და პირდაპირ ბაიდენის ადმინისტრაციის აი 24 საათიანი თავდასხმის ქვეშ გვერდიდან იყო ჩართული სულ სავალუტო ფონდი და მსოფლიო ბანკი, რომელიც ტაშს უკრავდა ქართულ ოცნებას. ანუ ყოველთვის ერთხელ ქონდათ პოზიტიური ნიუსი World Bank-იდან და სავალუტო ფონდიდან. ანუ აქედან მინდა მისქვა, რომ აქედან გამოსვლას არაფერი არ უნდა პოლიტიკური ნება. ანუ სავალუტო ფონდი ხო ეწინააღმდეგებოდა ბაიდენის ადმინისტრაციას? არა, უბრალოდ იმიტომ რომ ეკონომიკურად განსხვავება ქართულ ოცნებასთან და ნაციონალურ მოძრაობას შორის არ არის. აი უმცირესი დეკორატიულ დონეზე განსხვავება, ხო? შესაბამისად, ეკონომიკურ ნაწილში საქართველოს პოლიტიკურ ელიტას, რასაც მოვიაზრებ ხელისუფლებასა და ოპოზიციას, დასავლეთთან არანაირი პრობლემა არ აქვს. არანაირი. მაშინ რატომ მოუწყო დასავლეთმა ის რაც მოუწყო? ეკონომიკური რა მოუწყო? რა მნიშვნელობა? გეოპოლიტიკური მოუწყო. გეოპოლიტიკური რატომ მოუწყო? რა მიზნით? იმიტომ რომ უბრალოდ ხელისუფლების ცვლილება უნდა და მისი უფრო მისი ინტერესებიდან ამას მეორე ფრონტს დავარქმევ თუ რუსეთთან ურთიერთობის პოლიტიკური ინტერესები გამომდინარე იქიდან რომ მაგალითად უკრაინასთან ომით საბოლოო ჯამში ევროპამ თავისთავად დაიზიანა, იმიტომ რომ ისევ რუსულ რესურსებს წყირლობს ინდოეთთან 9 მაგ ფასში. ეს ცოტაც მათი ასე ვთქვათ იდეოლოგიური და პოლიტიკური ასე ვთქვათ აპარტავნობის ბრალიცად. არა, უცბად დავასრულებ თუ შეიძლება. მოკლედ მინდოდა იმის თქმა, რომ ნებისმიერი გინდა თურქეთთან, გინდა რუსეთთან, გინდა დასავლეთთან და ასე შემდეგ. ნებისმიერ კი ძალიან რთული, არავინ არ უარყოფს მაგას, რომ ადვილია. მაგრამ ამას სჭირდება ნება, ამ ეკონომიკური რეალობიდან გამოსასვლელად, რომლის ნებაც
ქართულ ოცნებას, კონკრეტულად ქართულ ოცნებაზე ვილაპარაკებ მარტო, იმიტომ რომ ისინი არიან ხელისუფლებაზე. არანაირი, როგორც წეგან ახსენე, მათ არ აქვთ ამ მე და თქვენ რომ ქალბატონინო ამას თავს მოხველს ვეძახით და ნაკარნახევ ეკონომიკურ პოლიტიკას, ისინი არ ხედავენ ესე, ის მათ ინტერესში შედის ეს. და კიდევ ერთხელ ვამბობ, რაღაცა დუბაის მოდელით მიდის ქვეყნის განვითარება, რომ მოსახლეობის 10% დანარჩენი 90% თუ მინდა საერთოდ წავიდეს, არაუშავს ინდოელებს დავიქირავთ. დუბაი თითქოს უსაფრთხო და დაცული იყო, მაგრამ ჩვენ ვნახეთ, რომ არისო დაცული. არისო დაცული და ამას გვანახა რომ არისო უსაფრთხო. დაცული. ეხლა ცოტა ხნით აი ეკონომიკურიდან სუბთად გეოპოლიტიკურსაც რომ გეოპოლიტიკაზე გადავიდეთ მინდა რომ გადავიდეთ, კი ბატონო. აი კიდევ ერთი ძალიან მთავარი პრობლემა არის, როცა ესეთი გამოფიტული როგორ თქვა ეკონომიკურად თვითკოლონიზებული და რეალურად რამდენიც არ უნდა ილაპარაკოს ქართულმა ოცნებამ რაღაცა კულტურულ დაპირისპირებაზე ევროპასთან თავადაც არიან უდიდესი თვითკოლონიზებულები არიან. ამიტომ ხა აი მაგალითად უნივერსიტეტები ახსენა და განათლების რეფორმა რა, რეზიმ ხო? ანუ როგორც კი რაღაცა ნაბიჯი გადადგეს, ხა იმ განათლების რეფორმაში რაღაცა მოგეწონება, რაღაცა არ მოგეწონება, პირველი რაც არ მოგეწონება, ბაზრის ლოგიკას უნდა მოვარგო საუნივერსიტეტო განათლებაო და შენ სახელმწიფო აი როცა ვლაპარაკობ პროფესიებს ბაზარი და არეგულირებს. როცა ვლაპარაკობ როცა ვლაპარაკობ ნახეთ ხო აი ნახეთ აი როგორ კავშირშია რა ყველაფერი ხმეთი როცა ვლაპარაკობ სახელმწიფოს მიერ მართულ ეკონომიკაზე და განვითარების მოდელზე იქ ბაზრის მოთხოვნებს სახელმწიფო ქმნის, შრომის ბაზრის მოთხოვნებსაც სახელმწიფო ქმნის. როცა შენ ეს მთლიანად გათიშული გაქვს, რა თქმა უნდა, საუნივერსიტეტო განათლება არის იმაზე, რომ ნიკორავის დაასაქმებს და სოსოფ ხაკაძევის დაასაქმებს და TBC ბანკს რა ჭირდება და ამიტომ ბიოლოგია აღარ მინდა, ამიტომ ის აღარ მინდა, ამიტომ არქეოლოგია აღარ მინდა და ასე შემდეგ რა. ამიტომ პრობლემა იქ არის, რომ სახელმწიფო თვითონ არ ქმნის შრომის ბაზარს და ბიზნესიანიშვილის ერთ-ერთი ძველი გამოსვლასაც პირდაპირ იძახის, რომ კლასიკური ნეოლიბერალიზმი და რომ არავითარ შემთხვევაში სახელმწიფო უნდა იყოს დამსაქმებელიო ბიზნესი უნდა ასაქმებდეს ხალხს ანუ კლასიკური ლიბერალური პარადიგმა რა ეკონომიკის ხო და ეხა აი როცა შენ ეკონომიკურად ხარ ესე თვითკოლონიზებულ მდგომარეობაში აი რუსეთი ვახსენეთ ხო რამდენჯერმე რა თქვა აი ყველაზე პრობლემური რო ავიღოთ რა იმიტომ რომ ტერიტორიული მთლიანობა ოკუპაცია რაღაცა ისა ხო თურქეთთან რო აღარ მივიდეთ ხო აი მაგალითად ირანთან ომის დროსაც დავინახეთ ჩვენ და ეხა მიუხედავად იმისა რომ ირანი ძალიან ბევრად საქართველოს დიდი ქვეყანაა და ბევრად უფრო დიდი მასშტაბის რაღაცა დავინახეთ რა იცი ეს რაღაც დავინახეთ რომ ხელისუფლებები ქვეყნების განსაკუთრებით კრიზისში როცა არიან მით უმეტეს დამპყრობელთან ხო ელაპარაკებიან იმ ქვეყნის მთავრობას და ასევე ელაპარაკებიან პირველ რიგში იმ ქვეყნის ხალხს ამერიკელ ხალხს მაგალითად ირანის ცნობილი აი პროპაგანდისტული ვიდეოები ლეგოს ფორმატში შექმნილი დაბლოკეს ოფიციალურად CNN-მა, Fox News-მა ამაზე სიუჟეტები გააკეთეს, რომ მთელი ამერიკა უყურებსო ირანის სახელმწიფოს გაკეთებულ რაღაცა პროპაგანდისტულ მულტფილმებსო ამერიკაზეო და დაბლოკვა დაიწყეს, წარმოგიდგენია? მულტფილმებს რომ თავი დავანებოთ, კაი, გასაგებია რომ არანაირი ურთიერთობა არ აქვს. ეხლა ეს ხვდებით რა ოდიოზური მაგალითი მოვიყვანე სპეციალურად, მაგრამ რამდენად მნიშვნელოვანია. როცა შენ ეკონომიკური შინაარსისგან დაცლილი ხარ, შენ კულტურული შინაარსისგანაც დაცლილი ხარ. როგორ წარმოგიდგენიათ მაგალითად ის დღე, რომ საქართველოს ხელისუფლების რომელიმე წარმომადგენელი ან მასთან ძალიან დაახლოებული პირი, გასაგებია რომ არ არის ურთიერთობები და ასე შემდეგ. ან თუნდაც რა ვიცი, ტელეხიდი რო შედგეს რა. რა უნდა ელაპარაკოს რუსს? რა უნდა უთხრას? ისე უნდა გაიმეოროს ხაპასხუპით ოკუპაცია, დეოკუპაცია, ოკუპაცია, დეოკუპაცია, ოკუპაცია, დეოკუპაცია. დეოკუპაციის შემდეგ დავიწყოთ საუბარი, ხო? მაგრამ აი სული აბსურდი. აი ნახეთ, ამდენი საუკუნეა არის რუსეთი ჩვენი მეზობელი, ხო? ბევრ შემთხვევაში კოლონისტიც, ხო? კი. ამ საუკუნეებში არაერთხელ, ხო? შენ როცა მარიამ ქვრივი შვილებით გყავს დაკომპლექტებული მთავრობა. ნუ ეხლა მამაკაცებიც არ პირობითად მოდი ირაკლი კობახიძესაც ირაკლი კობახიძეებით, რა ვიცი, ზარქუებით, აი ესეთი ხალხი არ არის ხოლმე ცუდი ეხლა. კაი იურისტია, მაგრამ იმის იქით ტექსტუ გადაცდა ჩემტერს. იურიდიულ საკითხებში კი, მაგრამ იმის იქით მტერს. ხო, იმის იქით მტერს, განსაკუთრებით კულტურულ საკითხებში თუ შემოდის. მაშინ ქუიშოვთან ერთდონეზე დაყენება პირობითად ეს არ კულტურულ საკითხებში თუ გადავიდა, ისტორიულ საკითხებში თუ გადავიდა ჩემტერს. აი რა უნდა ელაპარაკო? რა გაქვს სათქმე? განათლების მინისტრი. აი რა უნდა ელაპარაკო მე ხდი? ამ დროს რამდენ რაღაცაზე შეიძლება გააკეთო ხელმოსაჭიდი, კრიტიკულიც იყო. მათ შორის გეოპოლიტიკურად არის მნიშვნელოვანი, თავი დავანებოთ კულტურას და მინდა ამაზე ვისაუბროთ. ერთ რაღაცას ვიტყვი რა, კრიტიკულიც იყო. თან ისე აკეთო ეს ყველაფერი, რომ
თვითონ ხალხისგან მიიღო მხარდაჭერა რუსეთის ფედერაციაში, რომელიც რო აი კარგი რა გვინდა მართლა რას ვერჩით და აი ამ მდგომარეობამდე მიიყვანო რა, იქ თვითონ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ხალხის განწყობებსაც, ხო? ვინ გეგულებათ აი ესეთი? ვისაც შეუძლია ამის გაკეთება. არ მეგულებ. ვის გეგულებათ ეგეთი, ვისაც შეუძლია თურქ ხალხს ელაპარაკოს ქართველი ხალხის სახელით. აზერბაიჯანელ ხალხს თუნდაც დავით გარეჯის კუთვნილებაზე, აი მე მაგალითად ალიევზე კრიტიკულ ვიდეოებს რო ვაკეთებ, მათ შორის ამ ჰელიდარ ალიევის ცენტრს და სოკარის გაფიცოს და ასე. პირველი კომენტარებში მორბიან მარნეულელი აზერბაიჯანელები, ჩვენი თანამოქალაქეები, ყოჩახ, ჯიგარიხარ, არჩიბალ, ცაღოლასში. ანუ მარნეულელ აზერბაიჯანელ, ეთნიკურად აზერბაიჯანელ საქართველოს მოქალაქეს შეუძლია ალიევის კრიტიკა. და ამას ვერ აკეთებს საქართველოს ხელისუფლების ერთი წარმომადგენელი. კიდე შენ რო ხმა მოიღო, ეგრევე ქოლავენ პროვოკატორი გამყიდველი. საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენელმა არ უნდა გააკრიტიკოს. უნდა შექმნა არსებობს სპეცსამსახური და არსებობს მეთოდები. საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენელმა უნდა უთხრას, რომ შენ როგორც სხვა ქვეყანას და მე საქართველოსმა შემიძლია რომ თუ მინდა ზვიად გამსახურდია სახელობის თუ მინდა ვიღაც სახელობის და ბოდიში რომელიღაც ქვეყანაშიც მინდა ავასშენებ კულტურის ცენტრსაც ასე უბრალოდ შენობას ვიყიდი, გავაკეთებ, გავხსნი და ძალას გამიხარდება იმ ქვეყნის კულტურის მინისტრი თუ მოვა გახსნა და დამთავრდა არც საქართველოს საქმე არ არის აზერბაიჯანი რას იყიდი საქართველოს რას გახსნის და არც ჩვენ რო ეხა ზვიად გამსახურდია სახელობის კულტურის ცენტრი გავხსნათ აზერბაიჯანში. მაგრამ საქმე რაში არის, რომ ის რომ პირობად გიდებს, რომ აი კონკრეტულად აი ეს შენობა მინდა, კონკრეტულად ეს ადგილი მინდა, კონკრეტულად ეს მიწა მინდა და მე ეკონომიკის სამინისტრო გამორბის რომ ეხლავე რა პრობლემაა ხვალვე ექსპროპრიაციას გავუკეთებ. აი ეს არის კატეგორიულად მიუღებელი. მე ჩემთვის მაგალითად ეს არ ვიცი ზუსტად არის თუ არა, მაგრამ მე ვიცი ის რომ იყო და ეხლაც არის მეგობრი სახელმძღვანელოები რო ჩააქვთ ქვემო ქართლში და პროგრამებით ასწავლიან რომ იქიდან ისტორიის სახელმძღვანელოები არის აზერბაიჯანიდან. აი ეს არის ძალიან ინტეგრაციის პრობლემა არის რომ ეს ჩვენ სამწუხაროდ ბევრი უყურებთ. უბრალოდ ამ საკითხს შევეხები. მე არ მგონია რომ ეს იყოს არჩიბალ წინაპირობა რომ მაინც და მაინც ეს ადგილი მინდა. ეს შეიძლება იყოს ჩვენი შეთავაზებაც. ეს შეიძლება იყოს მოლაპარაკების შედეგი. მე ვფიქრობ რომ სომხეთთან, აზერბაიჯანთან, თურქეთთან ჩვენი მთავრობის წარმომადგენლები ხე ჩვენ დამოუკიდებელ პირებს გვაქვს თავისუფლება კრიტიკულებიც ვიყოთ და ამაზე ვისაუბროთ. ექსპროპრიაციაც რომ არ იყოს და რეუბნებოდნენ მაგალითად ვიყიდიო თქვენს იმასო რა ქვია სახლებსო იმისაც რომ ეს და ეს აშენდეს ეს შემცაც ნამდვილად მიუღებელი არის რა მაგრამ ამ შემთხვევაში მე არ დაგეთხოვებ რომ ეს კრიტიკული იყოს მთავრობა არა კრიტიკულში მე იმას კი გულისხმობ რომ სახელმწიფოს მიმართ მაგრამ კრიტიკული მიდგომები არ ექნება არ ექნება და ჩვენ არ უნდა გქონდეს ჩვენ უნდა გქონდეს განაკრიტიკული მიდგომები ჩვენ უნდა გქონდეს ასე ვთქვათ ისეთი დამოკიდებულება რომ ჩვენი ინტერესები იყოს დაცული ალბათ კრიტიკული ხო აქვს მაგალითად ევროკავშირის მიმართ ხო მაგრამ ევროკავშირის მიმართ კრიტიკული დამოკიდებულება არის აბსოლუტურად განსხვავებული ვიდრე შენ მეზობლებთან თუმცა სომხეთთან და აზერბაიჯანთან ჩვენ ისეთი გეოპოლიტიკური მოცემულობა გვაქვს განსაკუთრებით კავკასიაში უნდა გქონდეს თანამშრომლობა თანამშრომლობა არ უნდა იყოს ჩემ გადმოსახედა ნეოლიბერალური სადაც ჩვენ დავზარალდებით უბრალოდ აი ესე უნდა იყოს რაც შეეხება ეხლა თვითონ თქვენ რას ვთქვით ინტეგრაციის პოლიტიკას და ამ სამწუხაროდ ძალიან ბევრი ხელისუფლებები ჩვენი კონკრეტული ხელისუფლებები მათ არ მოიაზრებენ ხოლმე ჩვენ ეთნიკურ უმცირესობებს ხშირად ბევრისგან მათ შორის ოპოზიციის წარმომადგენლებიც რომ ესენი არიან ასე ვთქვათ ქართველები მარტო ეთნიკურად ეს ძალიან ცუდია და ასე ვთქვათ და ქართულს ასწავლიან მათ როგორც მეორე ენას აი ძალიან ცუდია აი შესაძლებელი არის ნამდვილად რა უბრალოდ ეს მშობლიური და აქვე ვიტყვი კიდევ მე რამდენად ვიმეორებ მიმართა არ ეს უნდა აზერბაიჯანთან კრიტიკულზე რა ერთ შეხვედრაზე მაინც არ შეიძლება დააყენოს აი ბოდი ერთ რაღაცას ვიტყვი რა ერთ შეხვედრაზე მაინც შეიძლება არც საქართველოს მთავრობამ რომ ოფიციალურად ღიად მიკროფონის თანდასწრებით თქვას რომ საქართველოს მთავრობა მიმართავს თხოვნით ალიევს აზერბაიჯანის მთავრობას რომ ერთხელ და სამუდამოდ გადაიჭრას ეს დავით გარეჯის არა ეს მიმართვით არ შეიძლება მე არ შეიძლება იმიტომ რომ დიპლომატიური ენა არსებობს საქართველოს მე ჩემ აზრს ვიტყვი და შემდეგ რეზიდენტის მაინტერესებს ანუ ეს არა არ შეიძლება სუფრებზე სხედან ერთად ბიზნაევანიშვილი სუფრებზე უნდა უთხრან ეგეთ რა გავიდა წლები და არაფერი არ ხდება ეს სხვა თემა ოფიციალური განცხადება არ უნდა გაკეთდეს და ეს არ უნდა იყოს დაპირისპირება აზერბაიჯანს გადავინტეროთ რატო უნდა გადავინტეროთ აბა
როგორ კაცო ის მუშაობს ანუ არ გვაძლევს ეს იგი თან ხვდებით რომ არ გვაძლევს არ მოგცემს რა უნდა გავაკეთოთ მაშინ ყოველ შემთხვევაში აი და ჩვენ და გამოვიკვლიოთ ჯერ საერთოდ კი შეიძლება დავამთავრო თავრობამ არ უნდა თქვა ჩემი პრობლემა არის ამ ყველაფერთან მიმართებით ჩემი პრობლემა არის რომ საერთოდ როდესაც დაიწყო მთავრობამ საუბარი ვინ მიყიდა და რა მიყიდა ეს საბოლოო ჯამში ისევ მიჩქმალა ეს რატომ მიჩქმალა ეგ არის პრობლემა ჯერ აიღონ და აჩვენონ რატო გაიყიდა და რისთვის გაიყიდა და თქვა რომ აზერბაიჯანთან ვიწყებთ რაღაცა სახის დიალოგს თუ მაგამდე მივიდა საქმე მაგრამ ამაზე ცოტა ესეთი რადიკალური განცხადებები რადიკალური რატო კაცო მეგობრულად შეგიძლია უთხრა სუფრაზე ზუსტათაც კავკასიაში ესეთი თემების გამოწვევა მით უმეტეს დღევანდელ დღეს როდესაც ესეთი მდგომარეობა არის მოცემულობა არის და ჩვენ ეკონომიკურადაც სამწუხაროდ ვართ გაჭედილები ეს უნდა მოხდეს დიპლომატიურ დონეზე და მართლაც თუ ესეთი კარგი ურთიერთობა გვაქვს ესე აზერბაიჯანთან რატო არ ხდება ამ საკითხზე საერთოდ საუბარი თუნდაც კულისებს მიღმა აი კულისებს მიღმა რო არ ხდება აი ჩემთვის არის ეს სულად გაუგება და გარდა ამისა დაუშვათ ხო სახელმწიფო მეც აბსოლუტურად ვიზიარებ ამ მოსაზრებას რომ ოფიციალურ დონეზე არ შეიძლება ასეთი ტიპის მიმდინარე სიტუაციაში როცა ჩვენ სამხედრო პოტენციალს შევხედოთ ეკონომიკურ პოტენციალს შევხედოთ მე კონფრონტაცია ხო არ მე ხო არ გაწყვეტინებ ხოლმე მე დავამთავრებ თუ შეიძლება დემოგრაფიული პოტენციალი და არ გვაქვს ჩვენ ის პოზიცია ხონდა გქონდეს გასაგებია რომ დავით გარეჯი ჩვენი ეს 2x2 4 მაგრამ ხომ უნდა გაითვალისწინო შენ რისი თავი გაქვს ახლა და რისი თავი არ გაქვს თავი არ გაქვს რომ რაღაცა მიმართო კრიტიკულად თუნდაც იგივე განცხადებები გააკეთო რასაც აკეთებ რუსეთის მისამართიდან ევროკავშირის მისამართი იმიტომ რომ სხვა სიტუაციაა ახლა ისინი შენ არა უნდა დავამთავრო იმიტომ რომ ისინი თქვა არ შემოიჭრა რაღაცას არ დაგიზიანებენ ისე ხო სხვანაირი მიმართება გაქვს მაგრამ სახელმწიფოს აქვს ბერკეტი რომ ეს გააკეთოს მედიის საშუალებით გაავრცელოს ინფორმაცია ექსპერტების საშუალებით საინფორმაციო თვითონ კი არ დაიწყოს არასამთავრობო ორგანიზაცია შექმნას რამდენიმე საიტები შექმნას ბოლოს და ბოლოს რომლებიც გაავრცელებენ იმ ინფორმაციას რომელიც ჩვენი სახელმწიფო ინტერესია სახელმწიფოს უამრავი ბერკეტი აქვს გარდა ამისა რომ გამოდგეს და ოხ თქვენ ესე წუდება ხო და არა ვიცი მაგრამ მე ვამბობ და ჩემი აზრით აი ასე რატო არ მოქმედებს ეს არ მესმის იმიტომ რომ ეს არის დიპლომატიური ის ხო აი ესე გაგიფუჭებ მე შენ ესე საქმეს სუსტი წერტილები მეორე მხრიდან შევხედოთ მე ოფიციალურად ერთმანეთს ეფერები მეორე მხრიდან შევხედოთ თუ არსებობს მეგობრულ პარტნიორული ურთიერთობა და რასაც ხედავთ მართლა რომ არსებობს მე ვიყოდი საკითხის ასე რომ დაყენება რა აი მაგალითად მე რო ვიყო საქართველოს მთავრობა და რეზი რასაციძახის სუფრაზე დაყენებაო რა საკითხისო რა ეს საკითხი საქართველოში ნავთს ასხავს აზეროფობია და ვარქვა ეგეთ სიტყვა იქნება ხო ალბათ აზერბაიჯანს ძალიან კრიტიკულ და ძალიან მე ხშირად ხანდახან ზიზღნარევ პოლიტიკურ ცნობიერებას აყალიბებს საქართველოში აზერბაიჯანის წინააღმდეგ აი ეს დავით გარეჯის საკითხი იმიტომ რომ ის შესაბამისად ინფორმაცია არ არის რომ ქართველმა გაყიდა ის აზერბაიჯანელმა იყიდა და ამიტომ რო არ გვაქვს ინფორმაცია საერთოდ გაიყიდა თუ რა ეგეც გამოსაკვირებელი ეგ დეტალები არის გამოსაკვირებელი და მე მაგის იმაში არ შევდივარ ფაქტია რომ არის ქართული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი რომელზეც საჯაროდ ხელისუფლების მხრიდან არ ხდება არტიკულირება რომ აი ხო შეიძლება რა რომ მეგობრულად რა რომ მიმართე პრეზიდენტ ალიევს და ეს არ ნიშნავს იმას რომ აუცილებლად ხვალვე დადებითი პასუხი უნდა მიიღო გადაწყვეტის ხო უბრალოდ შენ ხალხსაც დაანახო რომ ამაზე მუშაო და ეს რაღაცა მოარული ხმების რაღაცა ამას აზერბაიჯანი ცუდად აღიქვამს მე ძალიან არამეგობრულად მე ჩვენ ამაზე არ ვისაუბრეთ და შენ ახლა საჯაროდ მეორე გახსოვს შენ ჩინეთმა რა უთხრა კანადის პრემიერ-მინისტრმა ჩვენ ხო ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ საჯაროდ შენ საჯაროდ რატო ამბობს სხვა რაღაც ამას მე ვფიქრობ ცოტა უფრო დელიკატური მიდგომა ჭირდა მე გეთანხმები მაშინ რომ ეს არის ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი მე უბრალოდ მიკვირს რომ ეს თემა რატომ მიიჭკმალა როდესაც მართლა ქალბატონ ნინო როგორც ამბობდა მაშინ დაიწყო ამ თემის გარშემო ასე თქვა წინა საარჩევნო კამპანია ააგეს საერთოდ და მე მიკვირდა რომ დავით გარეჯი საქართველოს და უცებ ეს თემა მიიჭკმალა იგივე ფასების თემაც მიიჭკმალა მაგრამ დღევანდელ დღეს სამწუხაროდ ფასების თემა რეალურად უფრო პრიორიტეტული არის დღევანდელ დღეს ყველასთვის მაგრამ ეს კულტურული მემკვიდრეობის თემაც უნდა მოგვარდეს აუცილებლად ამაზე უნდა გამოიყენოს მთავრობას ყველა ბერკეტი რაც მათ გააჩნია და ძალიან ბევრი ბერკეტია მაგრამ სამწუხაროდ ამას რატომაც არ ვიყენებთ და რატომაც გონია რომ მხოლოდ და მხოლოდ შეიძლება მეზობლებთან მით უმეტეს კავკასიელ მეზობლებთან საუბარი რაღაც ინვესტიციების საკითხებს თუმცა საერთოდ როდესაც საუბრობთ ეკონომიკურ განვითარებაზე ჩვენაირ პატარა ქვეყნებს ძალიან კარგი იქნებოდა
არა მხოლოდ შიდა სტრუქტურული გადახედვისა ჩვენი ეკონომიკური პოლიტიკის, რომელიც არ ამართლებს ხალხი 99-98%-ისთვის არ მუშაობს, ამასთან ერთად ჩვენ დაგვჭირდება მე ფიქრი იმაზე, სად ვიპოვოთ ბაზარი. სად წავიდეს ჩვენი ქვეყანა. რეგიონალური კოოპერაცია, მაშინ როდესაც სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის კონფლიქტები, ასე ვთქვათ, მიილევა, აუცილებელი არის. და მათთან კარგი ურთიერთობა არის აუცილებელი. რომ ეს არ მოხდეს, მე არა მხოლოდ სომხეთს და აზერბაიჯანს, არამედ რაღაც გარე დიდი პოლიტიკური ძალების მიერ ჩვენ წინააღმდეგ გამოსაყენებლად. და ცხელი წერტილები არ შეიქმნას, მე ჩვენ გვაქვს უკვე ორი სეპარატისტული რეგიონი და ოკუპირებული გვეყოფა, რაც გვაქვს. და აქედან გამომდინარე, მას სჭირდება ძალიან დელიკატური მიდგომა, მათ შორის ინტეგრაციის თემას და მათ შორის სხვადასხვა თემებს. ამ ქვეყნებთან ჩვენ გვჭირდება რაღაცა კავკასიის, ასე ვთქვათ, რაღაც ეკონომიკური ან საერთო რაღაც სივრცე შეიქმნას. იმიტომ რომ კავკასიის თემაზე საუბარი სამწუხაროდ ამოვარდნილი არის კონტექსტიდან. ჩვენ ვამბობთ ევროპელები ვართო, მაკრონი გამოდის და გვეუბნება რომ თქვენ რუკაზე დაიხედეთ სათხართ. არ დამავიწყდა მისი ეს გამოთქმა. მაგრამ სომხეთს სხვა რამ უთხრა შემდეგ. ჩვენ გვითხრა სხვა გეოგრაფიაა და სომხეთს ეხლა უთხრა გეოგრაფიაა. ეს უთხრა, ხო გესმით, ეს არის ეს არის პიარი ჩვეულებრივი. მე ვფიქრობ რომ ერთ-ერთი გამოსავალი ნამდვილად კარგი იქნება თუ ჩვენ რამენერად შევძლებ რეგიონალურ კავკასიურ კოოპერაციას. და ამისთვის ძალიან ბევრი შემოთავაზება არსებობს. მათ შორის მე შეიძლება ეხა ბევრმა გამაკრიტიკოს ამის, მაგრამ არსებობს 3+3 ფორმატი, რომელშიც საქართველო არ მონაწილეობს. ხო, მაგრამ ეს 3+3 ფორმატი, აი საინტერესო და არჩიბალდსაც ჩვენ გვაქვს 10 წუთი. 3+3 როგორც ასეთი ფორმატად რჩება გამომდინარე იმ სიტუაციიდან, რაც ახლა აღსრულებული. ეს არის იდეის დონე, მაგრამ აქ შეგვიძლია როგორც არჩიბალმა თქვა, მაგალითად რუსეთთანაც დიალოგი გარდა იმის ოკუპანტი ხარ ძახილის. შეგვიძლია ასევე აზერბაიჯანთანაც მაგალითად საუბარი ეს ჩემი ტერიტორია იყო, იცი და მოდი რამენაირად ეხა ეკონომიკურ თანამშრომლობას თუ ვიწყებთ, იქნებ რამენაირად თან სომხეთთანაც კონფლიქტი აღარ გაქვს და შენ ამბობდი რომ ამ ადგილს იყენებდი იმისთვის რომ სტრატეგიულად სომხეთი, ასე ვთქვათ, სომხეთისთვის თან გეყურებინა. მე მგონი მორჩა ხომ? ეხლა სიღრმისეულ ეკონომიკურ კოოპერაციაზე გადავიდეთ, ვითანამშრომლოთ, ჩვენ კავკასიის ქვეყნები ვარ, ჩვენ სამი, ჩვენ პატრონი არ გვყავს როგორც ასეთი. ჩვენ ნახეთ რომ ასე ვთქვათ, აზერბაიჯანი თავისუფალ მეგობრებმა თურქეთმაც ირანთან პრობლემის დროს, როდესაც ნახჩევანი ჩამოვარდა, მაშინ ვიყავ მე თქვენთან ეთერში. ნახჩევანი დაიბომბა, რომელიც არ ვიცით, საიდან დაიბომბა, თურქეთმა რეალურად ყველა ამბობდა აზერბაიჯანში, რომ თურქეთმა თქვა, რომ აზერბაიჯანმა თქვენი თავი გააკონტროლეთ და არანაირ კონფრონტაციაში არ შეხვიდეთო, ხო? აქედან გამომდინარე შეიცვალა კიდეც ალიევის დამოკიდებულება, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში სამწუხაროდ ძალა აღმარს ხნავს, მაგრამ როდესაც ძალა არ გვაქვს, გონებრივი მიდგომა არის საჭირო ამას და ჩვენ რამენაირად უნდა ველაპარაკოთ, რომ დათმეთ ეს ადგილი რა. უნდა დათმონ ეს, იმიტომ რომ ჩვენი ისტორიული ძეგლი არის. უბრალოდ როგორც ვიცი, არ იყვნენ ტერიტორიის გაცვლაზეც კი თანახმად ეს არის მოსაგვარებელი საკითხი თავიდან ბოლომდე, გამოსაკვლევი მოსაგვარებელი საკითხი და ამაზე მხოლოდ წინასაარჩევნოდ არ უნდა მიმდინარეობდეს საუბარი. როგორც არის ეს ფასებზე, როგორც არის ეს ჟანდაცვაზე, ეს საკითხები რჩება ისწორედაც რომ მაშინ რო ვთქვი, ნახევარფაბრიკად საკითხებად დარჩენილები. გესმით? ეს საკითხები უნდა მოგვარდეს. რეგიონალური კოოპერაცია არის იდეალური ვარიანტი. იქიდან გამომდინარე, რომ თუ აზერბაიჯანი და სომხეთი დაიწყებენ თანამშრომლობას, იქნება ეს ჩვენგან გავლით და შემდეგ პირდაპირ საზღვარით შეიძლება გაიხსნას მათ შორის და თურქეთზე წავიდეს ძალიან დიდი დატვირთვა, ეს დერეფნის საკითხიც ჩვენ შეგვიმცირებს დატვირთვას. მიუხედავად იმისა, რომ შავი ზღვა გვაქვს. იმიტომ რომ თუ აზერბაიჯანიდან პირდაპირ გავა სომხეთის გავლით ტვირთი თურქეთისკენ, მაშინ რატომ უნდა დაიკარგოს ზემოთ ამოვეთ, გამიგეთ რას ვამბობ. როდესაც შეიძლება პირდაპირ გზა გაკეთდეს და ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები არის და ვფიქრობ, რომ ჩვენმა მთავრობამ ერთის მხრივ გეოპოლიტიკური უსაფრთხოებისთვის იმის თუ მოწყვლადები არ ვიყოთ, როგორც აღნიშნე, უნდა იმუშაოს იმაზე, რომ პრიორიტეტი იყოს ჩვენი ადამიანის კეთილდღეობა და მეორე უნდა იყოს რეგიონალური თანამშრომლობა, გორიერი საგარეო პოლიტიკა, რომელიც არ იქნება მხოლოდ დროშების ქნება იმ სახელმწიფოებისა, რომელთანაც ათასობით კილომეტრი გვაშორებს. კი ბატონო, ეს შეიძლება რეგიონი კავკასია იყო ნახსენები და მათ შორის დავით გარეჯის პრობლემური საკითხი და ასე შემდეგ. და აი რასაც თავში ვამბობდი რა, ქართული ოცნების ხელისუფლებაზე მთლიანად პოლიტიკურ ელიტას გულისხმობ ამაში რა. როდესაც პოლიტიკა არის თვითკოლონიზებულ მდგომარეობაში, ის ვერ წარმოშობს კულტურის პოლიტიკასაც, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი. კულტურა არ არის მარტო ხელოვნება, არის ზოგადად ხალხთა შორის ურთიერთობა და ასე შემდეგ, ხო? აი რა არის დღეს საქართველოში მაგალითად ხალხთა შორის ურთიერთობა, ეს სახელმწიფოს მიერ კულტურულად დაორგანიზებული, მაგალითად აზერბაიჯანსა და საქართველოს შორის, ხო? ნოვრუზ ბაირამზე მივიდნენ ყვავილები აფრიალეს ჩვენებმა, ბოდიში ისინი ჩამოვლენან ჩვენ ჩავალთ
მცუხიშვილები ისეკვებენ და ასე დამთავრდა. აი ეს როგორ თქვა, როცა არ არსებობს კულტურული პროგრამა ხალხთა შორის, ის წარმოშობს არა მარტო ის წარმოშობს ხალხთა შორის გაუცხოებას და რამდენიც არ უნდა იარონ ბაქოდან აქ ვიღაცამ ან აქედან ბაქოში ეს ამას ვერ ცვლის. როცა არსებობს კულტურის პოლიტიკა, რომელსაც შეუძლია ელაპარაკოს არა მარტო მთავრობებს, არამედ ხალხსაც სხვა ქვეყნებში და დააკავშიროს ხალხი ერთმანეთთან, მერე უფრო ნათლად ხდება რაღაც საკითხების მოგვარება. არა რომ მაგალითად აი დავით გარეჯის საკითხიც რო ავიღოთ რა თუნდაც რა. როგორც როცა არ არის გამართული კულტურული ურთიერთობა ორ ხალხს შორის და ამაში დამნაშავე ერთი სახელმწიფო წელი და მეორე სახელმწიფო ის ძალიან მუშაობენ იდეოლოგიურად მე აზერბაიჯანელები თუ შეიძლება დავასრულებ საქართველოსი არ მუშაობენ დაწუნებული არიან რომ გარეჯი მათი ძეგლია ეს მის თქმა უნდა ალბანური კულტურის ძეგლის რაღაცას მიაკუთვნებენ ესე და ალბანეთის მემკვიდრე აზერბაიჯანულია ვამბობენ მეცაც არ არის აზერბაიჯანული მე კი ვიცი რომ არის ისინი ამბობენ ეს რა ქვია ამიტომ როგორ თქვა აი ამ და მე განსაკუთრებით აი ამ სწორად გამართული კულტურული ხალხთა შორის ურთიერთობებით რაღაცა პრობლემური საკითხებიც უფრო ნაკლებად პრობლემული ხდება და ამას არ აკეთებს ჩვენი მთავრობა არც იქიდან რა თქმა უნდა არავინ არ არის ამით დაინტერესებული გინდა კავკასიურ კონტექსტში მარტო ეკონომიკური გადაჯაჭვულობით არ ხდება კავშირების შექმნა რა რომ თუ რაღაცა კულტურული შინაარსი არ ჩაუმატე ამას რის გამოც ხალხი თავს ერთად იგრძნობს ხო კომფორტულად დღეს ყველაფერი ეს არის პუტაპულა ამაში გულისხმობ მე როგორც ლიტერატურას ხელოვნებას მეცნიერებას ან სომხების ან აზერბაიჯანელების წერილებს ვიცნობთ ან მათ წერილებს ვიცნობთ უმეტად ვიცნობთ დასავლურ ლიტერატურას ვიდრე ჩვენი მეზობლების კულტურულ თემებს ისინი იგივენაირად დასავლურს ვიცნობენ ვიდრე ჩვენსაც ზუსტად იგივე ან რუსულს სხვათა შორის მამუკ არიშიძემ თქვა ასეთი რამ გადაცემაში რამდენიმე თვის წინათ რომ რაღაცა ფესტივალი ტარდება ხალხური ცეკვების სიმღერების ჩილო კავკასიაში და ქართველები არ არიან და ეს ორგანიზატორი ამბობს ესე თქვა რომ ესე იგი ყოველ ღამეო შიშით ვიძინებ რომ ქართველებმა არ მოინდომონო ჩართვა იმიტომ რომ უკვე ისინი წაიყვანენ ასე ვთქვათ რა პროცესს უკვე ყველას დაბჭდილავენო და მაყურებელმა იცით როგორ ირეაგირა ვაი თქვენს პატრონს რომ თურმე სიმღერები და ცეკვები და ის გადაგვარჩენს ანუ ჩვენი საზოგადოებაც არ არის ჩამოყალიბებული არ მე ხარ მithქვას რომ სიმღერები გადაგვარჩენს ხო მე ვამბობ ანუ ჩვენი რატო ეს მრავალხმიანობა აბა მე ჩვენ რა დაგვჭა ჩვენ რასაც სახელმწიფოებრივ მენტალიტეტს და ქართველობას რასაც გვინარჩუნებს ერთიან ეს არის ჩვენი სიმღერა მრავალხმიანი და ეს ბავშვი მე მესმის მაგრამ მე იმიტომ ვამბობ და გესმით ანუ ჩვენ ახლა ვილაპარაკეთ პოლიტიკურ ელიტებზე და აუცილებლად უნდა გველაპარაკოთ და გვეკრიტიკებინა მაგრამ საზოგადოებაც ვერ მომწიფდა მე არ ვიცი ახლა საზოგადოება თავის უნდა მომწიფებულიყო ხო არ არის ხო ანუ პოლიტიკური ელიტა იმის თქმა უნდა ზუსტად ისეთია აქედან იქიდან ნებისმიერი მხრიდან პოლიტიკური ელიტა მე ვთვლი რომ მაგალითად ქართველი საზოგადოება დავამთავრებ ხო და იმას ვიზამ გავჩუმდები მე და მოგცემთ თეთრ წუთს რომ ეს შევაჯამოთ ანუ ისეთი ან ჩვენ რაც შეგვეძლო აი ისეთი პოლიტიკოსები ყავს ჩვენ ამაზე უკეთესი როგორ ჩანს არ შეგვიძლია რომ შეგვეძლოს და რომ ვიმსახურებდეთ გვექნება მე ცოტა ამხრივ უყურებ ამ საკითხს მოკლედ ხო კი ბატონო არ არის აი თითო წუთში რო და შემდეგ ხავე პირობას ავიღებ მაშინ შემდეგ კვირასაც შევხვდეთ და მაყურებელსაც ვკითხოთ რა თემები აინტერესებდა მეც რაღაც საინტერესო თემებზე ვიმსჯელოთ უკვე გამოსავლებზე კონკრეტულად და აი რო შევაჯამოთ რა პრობლემები აქვს მაინც კიდევ ჩამოვთვალოთ ბოლოს არჩიბალდ თქვენ და შემდეგ რეზო თქვენს ამ ეტაპზე რა პრობლემები გვაქვს გადასაჭრელი როგორც საზოგადოებას როგორც საზოგადოებას პოლიტიკას თავი დავანებოთ ამ შემთხვევაში ჩვენი საზოგადოება არის აი ხო ლაპარაკობთ ოკუპაცია რუსეთის მხრიდან ხო ჩვენი საზოგადოება არის ოკუპირებული 1992 წელს საქართველოში მოხდა ნეოლიბერალური პუჩი თავარი მოთხოვნა ამ პუჩის იყო რომ პრივატიზაცია გამსახურდიას უნდა ლოკალური კომუნიზმი ასე შემდეგ მივიღეთ ეს ბიძინა ნიშა შევარდნაძის ნეოლიბერალური ქვეყანა ხო ვერ დაგეთახმებით იმაში რომ საზოგადოება იმსახურებს იმას როგორი ელიტას ყავს ხო ეს პარადიგმა მაქვს მეც იმას იმსახურებ ცხოვრებაში რაც მაქვს დაახლოებით 400,000-მდე ადამიანი გამოვიდა 1992 წლის თებერვალში პუჩის წინააღმდეგ რომელიც ქუჩაში გადახვრიტეს ყველა
ყველა. ქუჩაში გადახურდა და პირდაპირ პლაკატები ეჭირათ, რომ არ გვჯერა, რომ დასავლეთი მხარს უჭერს ჯაბა იოსელიანს და ედუარდ შევარდნაძეს, ხო? ანუ ცეცხლითა და מחვილით დამკვიდრდა საქართველოში ნეოლიბერალიზმი. და ნეოლიბერალიზმი მარტო ეკონომიკური თავისუფლება და ბიზნესის თავისუფლება და ეს კი არ არის. არის მიზანმიმართული პოლიტიკა საზოგადოების ფრაგმენტაციის დაყოფის და ერთმანეთზე გადამტერების. ამის ფონზე კი ქართული საზოგადოებას დღემდე აქვს შენარჩუნებული ის უამრავი სიკეთე, ადამიანობა, ქართველობა და ასე შემდეგ. ამას ბევრი ერი ვერ გაუძლებდა ამ 35 წლიან ჯოჯოხეთს. კი ბატონო, გეთანხმებით აბსოლუტურად. რეზო თქვენ? მე კიდე მიმაჩნია რომ ეს ყველაფერი დაიწყო ზოგადად ანტისაბჭოთა ისტორიიდან. და უფრო ადრე დაიწყო ვიდრე 92 წლიდან საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ ჩვენ თუ ჩემი დიდი ბაბუა თავისი 5 შვილით, რომელიც იყო ასანთითის ქარხნის მუშა, შეეძლო დაესვენა წყალტუბოში 4 თვის მანძილზე. დღეს ეს შეუძლებელი არის. ჩვენ გვაქვს სერიოზული ეკონომიკური, სოციალური პრობლემები, რაც იწვევს შემდეგ დემოგრაფიულ კრიზისს, რაც იწვევს შემდეგ ჩვენს გეოპოლიტიკურ დამოკიდებულებას სხვადასხვა ძალებზე. და აქედან გამომდინარე, გამოსავალი არის პირველ რიგში ჩვენი ეკონომიკის გადახედვა და ზოგადად თუ საჭირო არის უკვე მეოთხე რესპუბლიკაზე ფიქრით. ჩვენ უკვე სამი რესპუბლიკა გვქონდა. აქედან გამომდინარე ეს არის ძირითადი საკითხები ჩვენი ქვეყნის და მე ვერ ვიტყვი რომ საზოგადოება და პოლიტიკოსების შორის ტოლობის ნიშანი უნდა დავსვათ, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ჩვენი პოლიტიკური ელიტები არიან ზემოდან დასმულები, ან არიან ეგრეთ წოდებული მათი მამების, მათი წინაპრების შვილები, რომლებსაც ეკონომიკური და პოლიტიკური ძალაუფლება ჰქონდათ, მათ შორის SRK-ს ბოლო პერიოდში 80-იან წლებში, განსაკუთრებით 90-იან წლებში. და ის მათი სარგებლებს ყველაზე მეტად. მაშინ, როდესაც ჩვეულებრივი მშრომელები არიან ფეხქვეშ გათელილები, რაც სამწუხაროდ საქართველოს ყოველდღიურად უფრო და უკან ხევს, რაც უფრო დიდი ხანია და რაც უფრო მეტად არის დაჩაგრული მშრომელი ადამიანი, რომლის ხმაც არ ისმის, ჩვენი ქვეყანა სამწუხაროდ უკან დაიხევს. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა ბატონებო, ძალიან საინტერესო იყო. მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ ამ ფორმატს დავნერგავ და გავაგრძელებ. ძალიან დიდი მადლობა მაყურებელსა და მსმენელს, მე გემშვიდობები და მე და თქვენ ერთმანეთს შევხვდებით ხუთშაბათს 14 საათსა და 10 წუთზე ნახვამდის. პოლიტიკა, საზოგადოება, ეკონომიკა